საღამოშიდობის დღის მთავარ თემებს ეთუნა Pirveli გაგაცნობთ. გამოკითხვა გავრილოვის ღამიდან 28 დღის შემდეგ. რამდენჯერაც დამიბარებენ და საჭირო იქნება, იმდენჯერ მოვალ, იმიტომ რომ მე არა მაქვს და შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ პოლიციაში არ აქვს არანაირი პრობლემა. მაგარი კაცი პროკურატურაში ივანიშვილის Pirveli გამოჩენა გახარიას დასაცავად. მაგარი კაცია, გახარია თანამდებობაზე საერთოდ არ იომებს. ბატონო ბიძინა, მაგასაც ვნახავთ ვინ არის მაგარი კაცი? მაგასაც ვნახავთ ბავშვების თვალების დათვლის გამო როგორ უნდა მისცეთ და როგორ უთხრათ კომპლიმენტები შინაგან საქმეთა მინისტრს. მე ვგმობ, რა თქმა უნდა, გვარამიას და გაბუნიას გამოსვლებს დასაგმობია ყველა ქართველისგან. ლავროვის მოთხოვნა და ივანიშვილი. დღეს პრაქტიკულად მათზეც ლავროვის ტექსტი გაიმეორა. ყოფილი პრემიერის მოულოდნელი აღიარება სლუცკი და რუსული ფსბ-ს მაღალჩინოსანი თბილისში. 2016 წელს საქართველოში ეკუთვნოდნენ რუსი დეპუტატები, სლუცკი, რომელიც გავრილოვზე გაცილებით მნიშვნელოვანი ფიგურაა. სად იყავით მაშინ? რომელი ტელევიზიიდან ხარ შულო? მე დამელოდეთ, როგორ გავხართ ერთმანეთს? ივანიშვილი ჟურნალისტების კრიტიკულმა კითხვებმა გააღიზიანა. ოცნების ლიდერი კვლავ მედიის წინააღმდეგ. შულო დაწყნათ, ნუზდები, დაწყნათ. და ტრადიციულად რუსთავი ორზე. ნებისმიერ გადაწყვეტილება, რომელიც იქნება სტრასბურგის სასამართლოს მიერ ჩვენ აკისრებთ. 20 ივნისის მოვლენებიდან 28 დღეს გიორგი გახარიამ გაუნწებლების კითხვებს უპასუხა. შინაგან საქმეთა მინისტრი გენერალურ პროკურატურაში იმყოფებოდა. როგორც გიორგი გახარიამ თქვა, კითხვები ბევრი იყო და ყველა შეკითხვას პასუხი გასცა. მედიის წარმომადგენლები ასევე დაინტერესდნენ, როდის მოხდა აქციის დაშლის შესახებ ბიძინა ივანიშვილის ინფორმირება. გიორგი გახარიას თქმით, რა მოხდა 20-21 ივნისის ღამეს ოცნების თავმჯდომარემ მეორე დღეს გაიგო. ლუკა ხაჩიძე გვერდება გიორგი გახარიას გამოკითხვის დეტალებით. აქციის დაშლიდან 22 დღეს უპასუხა გამოძიების კითხვებს გიორგი გახარიამ შინაგან საქმეთა მინისტრმა. საგამოძიებო ორგანოს ამ შემთხვევაში მთავარი პროკურატურის დატოვების შემდეგ მედიასთანაც გააკეთა კომენტარი, თქვა რომ კითხვები რა თქმა უნდა შეეხებოდა 20 ივნისის მოვლენებს და ასევე დააფიქსირა მზაობა, რომ თუ მომავალში საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენლებს, გამომძიებლებს მასთან კიდევ ექნებათ დამატებითი კითხვები, მაშინ ის კვლავინდებურად გამოცხადდება მთავარ პროკურატურაში. გიორგი გახარიამ 20 ივნისის საქმის კონტექსტში თქვა, რომ ამჟამად სახელმწიფოს წინაშე დგას ორი ამოცანა. პირველი იზრუნოს იმ მოქალაქეებზე, რომლებიც აქციის ძალადობრივი დაშლის დროს დაშავდნენ და ასევე მართლმსაჯულების წინაშე წარსდნენ. ის თანამდებობის პირები, პოლიტიკოსები, სწორედ ასე თქვა შინაგან საქმეთა მინისტრმა, რომლებმაც ხელი შეუწყეს, რომ მშვიდობიანი აქცია გამხდარიყო ძალადობრივი. გიორგი გახარიას ასევე ჩვენ კითხვა დაუსვით ბიძინა ივანიშვილის ჩართულობასთან დაკავშირებით 20 ივნისის მოვლენებში, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა განაცხადა, ქართული ოცნების თავმჯდომარეს მან ინფორმაცია აქციის დაშლასთან დაკავშირებით მიაწოდა მეორე დღეს, ანუ 21 ივნისს. მოგეხსენებათ, რომ გენერალური პროკურატურა იძიებს სამოხელეო ნაწილში გადაცდომების შესაძლებლობას და საერთოდ ამ ღონისძიებას. კითხვები ბევრი იყო, ყველა ამ კითხვაზე შესაბამისად ჩემს მიერ იქნა პასუხი გაცემული. მე როგორც ერთხელ აღვნიშნე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რამდენჯერაც დამიბარებენ და საჭირო იქნება, იმდენჯერ მოვალ, იმიტომ რომ მე არა მაქვს და შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ პოლიციაში არ აქვს არანაირი პრობლემა. იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით, სად არის სიმართლე. და ჩვენ აქ მოვდივართ ამ სიმართლეს ვეუბნებით. საქმის მასალებში დევს ყველაფერი, რაც საჭიროა იმისთვის, რომ გენერალურმა პროკურატურამ შესაბამისად ჩაატაროს გამოძიება ყველანაირი კითხვის ნიშნების. მათ შორის დევს აქციის მონაწილეები გიორგი გახარიას დაკითხვას უწოდებენ ფარსსა და ფასადურს, ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ცდილობს, რომ შექმნას გამოძიების იმიტაცია. აქციის მონაწილეები ასევე ამბობენ, რომ გიორგი გახარია უნდა გადადგეს წინააღმდეგ შემთხვევაში ვერც ერთი გამოძიება, რომელიც მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და მთავარ პროკურატურაში, ვერ იქნება ეფექტური. აქციის მონაწილეები უკვე 22 დღეა იცხოვენ, რომ გიორგი გახარიამ შინაგან საქმეთა მინისტრმა დატოვოს თანამდებობა. შინაგან საქმეთა მინისტრის გამოკითხვის კონტექსტში აქციის მონაწილეები ხუმრობენ, რომ სავარაუდოდ პროკურორი, რომელმაც გამოკითხა შინაგან საქმეთა მინისტრი, იყო საკმაოდ კრიტიკული და დაუსვა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვები გიორგი გახარიას.
საკუთარ თავს ხარ გამოიძიებს გახარია ჩვენ პირველივე დღიდან ვამბობთ რომ გამოძიება რასაკვირველიაო უნდა შედგეს სანდო ინსტიტუციების მიერ და არა საკუთარი თავი გამოიძიოს იმ ადამიანმა ვინც გვინდა რომ წავიდეს პირველ რიგში იმიტომ რომ აიღოს პოლიტიკური მასშტაბობა იმაზე რაც გააკეთა და არა მხოლოდ პოლიტიკური კანონის დაარღვიოთ რა თქმა უნდა გამჭვირვალედ წავა პროკურატურაში და გამჭვირვალედ დაუსვამდა კითხვებს და ასევე უპასუხებს და ვითომ ყველაფერი იქცია ესა უზოდნელი ყარას ეგნები ალბათ ქართული ოცნების პროკურატურა ბოლომდე გაწურდა გიორგი გახარიას ესეთ ხის და ჩამჭრელ კითხვებს დაუსვამდა რომ დარწმუნებული ვარ რომ გამოძიება ბოლომდე გაიყვანდა გიორგი გახარიას თემას რეალურად ეს პროცესი არის ერთი დიდი ფარსი ქართული ოცნების სამართლიანობის აღდგენა ამ ქვეყანაში დაიწყება გიორგი გახარიას გადადგომით და მანამდე ყველა ეს ფასადური და ფსევდო პროცედურა არის უბრალოდ ერთი დიდი თამაშის პატარ-პატარა შემადგენელი ნაწილები. რა თქმა უნდა, ქართული ოცნების პროკურატურას ნდობას ვერანაირად ვერ გამოუცხადებთ. ფარხაფურთით რაღაცა გახარია გამოცხადდა პროკურატურაში და მეც ამერე კომენტარები რომ ყველა კითხვაზე პასუხს გაცემს. რომ კითხვაზე გაცემს პასუხს. როდესაც მისამე მოადგილემ დაადასტურა რომ გაფრთხილება არ ყოფილა და შესაბამისად მთელი დაშლის ოპერაცია უკვე ფაქტიურად უკანონოა. ან ჩვენ პროკურატურისგან მოვისმინეთ რა კითხვები აქვს, კრიტიკული კითხვები გახარიასთან მიმართებაში. ეს იყო უბრალოდ რაღაც კი არ სვლა, რომელსაც სამართლებრივი საფუძვლები რეალურად თვითონვე გამოაცემს. გიორგი გახარიას პროკურატურაში გამოკითხვას ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები უწოდებენ გამოძიების სიმულაციას, ამბობენ რომ რეალურად თუ სურს რომ ქართულმა ოცნებამ გამოიწვიოს ეს დანაშაული და კონკრეტულად 20 ივნის განვითარებული მოვლენები, მაშინ გიორგი გახარიამ ამ სუსტიან მოვლენებზე პასუხისმგებელმა პირმა უნდა დატოვოს დაკავებული თანამდებობა. ოპოზიციურ პარტიებში ასევე ამბობენ რომ არ აქვს მოლოდინი რომ ეს გამოკითხვები და ზოგადად გამოძიება იქნება ეფექტური, რადგან დღესაც ბიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებული განცხადებებითაც დადასტურდა, რომ ქართული ოცნებისათვის გიორგი გახარია არის გმირი, რომელმაც არ დაუშვა ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალება. ოპოზიციური პარტიების ჯერა რომ რეალურად გახარიას რაღაცა კითხვები არსებობს შეიძლება პირდაპირ საფრთხე შეუქმნას მის ესე ტელევიზორში და ტყუილების კასკადი ამის გარშემო ყოველდღიურად იწვევს მეტ საფუძველს გასცემისა კიდევ ერთხელ დავუწყოთ როგორ უსუსურია და დროზე მოსაშორებელი ეს რეალური გამოძიება თუმცა დრაიმე პროცესის რეალურად წარმართვა უნდა პირველ რიგში და გადადგეს გახარია ეს არის ელემენტარულად თამაში ის მე რა თქმა უნდა აწესებს ხელისუფლებაში თამაშის წესს მათ შორის პროკურატურაში და შეღაზაგმედა სამინისტროში ძირითადად ეს უბრო არის დასავლეთის საზღვარგარეთზე რომ მათ ანახორო თვითონ რაღაცას აკეთებენ საქართველოს შემეცნებოდა არავინ ჭამს მე მგონი არც იკარჭამს არავინ გაიჯერებს იმას რომ გახარია ახლა ობიექტურად მისცემს ჩვენებას ან გახარიას ვინმე გაუგებავს და დაკითხავს სამართლებრივად ყველაზე მნიშვნელოვანი არის გახარია თვითონ დაიშლის დღეს ბრალდებული სკამზე, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ხდება. ხელისუფლება თვალთ მაქცობს, ცდილობს აჩვენოს საზოგადოებას, რომ რაღაცას იძიებს, რაღაცას აკეთებს, აქეთ ხელისუფლების პირებს გამოგიყავს, იქით ოპოზიციურ პარტიებს, მაგრამ ციხეში მიდიან რიგითი მოქალაქეები. ერთადერთი მიზანი და მთავარი ამოცანა დღეს ნაცმოძრაობის და მასთან გაერთიანებული სხვა პოლიტიკური ძალების არის ის, რომ როგორმე ტოლობის ნიშანი დასვან დანაშაულებებში, რომელიც ჩაიდინეს, როდესაც ადამიანები დახუცეს, აწამეს, დაამცირეს და როდესაც მიტინგის დაშლის დროს ამის აუცილებლობა არ იყო 2011 წლის 26 მაისს. და ტოლობის ნიშანი დასვან იმასთან, რასაც ქვია შტორმის მოგერიება. თუმცა გადაცდომები ნამდვილად იყო, ამას იძიებენ და ორი ადამიანი სამწუხაროდ უკვე მიცემულია პასუხისგებაში. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკურ დონეზე პასუხისგებლობის აყვანა თუნდაც გადაცდომების გამო, რომელიც ჰქონდა პოლიციას, არასწორია. სახელმწიფოებრივი მიდგომა არ არის და არავის არ უნდა უნდოდეს ამის გაკეთება.
ოცნების თავმჯდომარის პირველი კომენტარი გავრილოვის ღამეზე და შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობაზე. გახარიას გადადგომა სამშობლოს ღალატი იქნებოდა, ამბობს ბიძინა ივანიშვილი და ფიქრობს, რომ ძალოვანი უწყების მინისტრმა მეამბოხებისგან სახელმწიფო ინსტიტუტები დაიცვა. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ 20 ივნისის ღამეს ძალა ლეგიტიმურად იყო გამოყენებული. ივანიშვილი ამერიკელ და ევროპელ პარტნიორებს იმოწმებს და ამბობს, რომ პირველ რიგში მათგან არის მის კითხვები ძალის გადამეტებასთან დაკავშირებით. დაიცოდა აქციის დარბევის შესახებ ბიძინა ივანიშვილმა 20 ივნისის ღამის მოვლენებიდან 28 დღის შემდეგ ოცნების თავმჯდომარეს როგორც წარმოუდგენიათ, რომ შუაღამისას რომელ პოლიციელთან შეიძლებოდა ქონოდა კომუნიკაცია ან ბრძანება გაეცა. შეშინებული პრორუსი ოლიგარქი აცნობიერებს, რომ კარგავს ხელისუფლებას, ოპოზიცია ბიძინა ივანიშვილის გზავნილებს აფასებს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ნიკამელია ფიქრობს, რომ გიორგი გახარიასთვის გადაფარებით ივანიშვილმა აღიარა პასუხისმგებლობა მომიტინგეთა დაშლაზე. გახარია თვალთხარიადან გახარია მაგარიამდე. ბიძინა ივანიშვილმა დღეს 27 დღიანი დუმილი დაარღვია და გვითხრა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი მაგარი კაცია, რომლის გადადგომაც სამშობლოს ღალატი იქნებოდა. ივანიშვილი ფიქრობს, რომ მისმა რჩეულმა მინისტრმა სახელმწიფო გადატრიალების მსურველთა სურვილი არ უნდა შეასრულოს. მაგარი კაცია გახარია თანამდებობაზე საერთოდ არ იომებს. გახარიას გადადგომა დღეს, რაც სურს ნაციონალურ მოძრაობას, ეს ნიშნავს იმას, რომ შულო ძილობა ისადა. ეს ნიშნავს იმას, რომ ხვალ მოადგებიან პარლამენტს და პოლიცია აღარ უნდა დახვდეს. გახარიას გადადგომა იქნებოდა დღეს სამშობლოს ღალატი პირდაპირ მნიშვნელობით. იმიტომ რომ გახარია რომ გადამდგარიყო 21-ში და 22-ში, ეს ბიჭები, ვინც ამას ორგანიზებას უკეთებდნენ და ის პოლიტიკოსები, ვინც ამ მოწოდებებს აკეთებდნენ და ახერხებდნენ, რომ პარლამენტში შესულიყვნენ, აი რატომ უნდა შესულიყვნენ პარლამენტში ერთი კითხვები დაუსვათ. რა უნდა პარლამენტში ძალით რო შედიოდნენ, თუ არა სახელმწიფო გადატრიალება. რა თქმა უნდა ეს სურდათ და ის რომ გახარია გადადგეს, ესე იგი შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ არსებობს. რომელიც სამშობლოს ღალატს გულისხმობს ივანიშვილი. ეს იყო დღეს შეკითხვა, რომელიც ოპოზიციამ დასვა და ოპოზიციამ ვეუპასუხა. მათი თქმით, ყოფილი პრემიერი დღეს გადაეფარა იმ ჯალათს, რომელიც წალწაღებულ ივანიშვილს ხავსივით გავს. საოცრად არაადეკვატური და ამაზრზენი ინტერვიუ იყო ყველა პარამეტრით, განსაკუთრებით ამბრეზურასავით ეფარება გახარიას და გვეუბნება, რომ გახარიას გადადგომა სამშობლოს ღალატია. ბუნებრივი შეკითხვა ჩდება, რომელ სამშობლოს გულისხმობს, იმიტომ რომ აშკარად საქართველოს არ იგულისხმება ამ სამშობლოში. წყალწაღებული ხავს ეჭიდება, ეხლა ჩვენ ნახეთ კაკაფონია მთავრობის წევრების და უმრავლესობის, რომ გახარია მაგარი ტიპია, ეხლა უკვე თვითონ ივანიშვილი ეფარება. ივანიშვილი დღეს პირველად საჯაროდ და ასე დემონსტრაციულად გადაეფარა ჯალათ გახარიას. რითიც გაამართლა ჯალათი გახარიას მოქმედებები 20 ივნისს. დიახაც ივანიშვილმა დღეს მოახერხა და განაცხადა, ვციტირებ, რომ გახარია არის მაგარი კაცი და გახარიას თანამდებობიდან გადადგომა ან გადაყენება იქნებოდა ან იქნება სამშობლოს ღალატი. აკი ნამდვილად უნდა დავეთანხო, ეს იქნება ბატონო ივანიშვილო, იქნება სამშობლოს ღალატი, ოღონდ იქნება თქვენი სამშობლოს ღალატი და არა ჩვენი სამშობლოს ღალატი. თქვენი სამშობლო რუსეთის ღალატი იქნება, თუ კი გახარია გადადგება და აუცილებლად გადადგება და არა ჩვენი სამშობლო საქართველოს ღალატი. სამშობლო ივანიშვილის როლში სწორედ ასე დაინახა ყოფილი პრემიერის განცხადება მისმა ყოფილმა მრჩეველმა გია ხუხაშვილმა. რომელმაც თქვა, რომ ივანიშვილი გახარიას წასვლას პირად ღალატად ჩათვლიდა, რადგან გადამდგარი მინისტრის შემდეგ პროტესტის ადრესატი სწორედ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე გახდებოდა. ივანიშვილის ყოფილი თანაგუნდელი არმაზ ახვლედიანი კი ფიქრობს, რომ ის რაც დღეს ყოფილმა პრემიერმა იკადრა პოლიტიკური უზნეობაა, რომლის ფინიში ისტორიული მარცხი იქნება. ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს წარმოუდგენელი დანაშაულებები რომ ხდებოდა და კომენტარები კეთდებოდა ხელისუფლების წარმომადგენლობის მხრიდან, აი ამ განცხადებამ ივანიშვილის ისიც კი დაჩრდილა, უნდა გითხრათ, ცინიზმით, უპასუხისმგებლობით და უნდა ვთქვა, რომ პოლიტიკური უზნეობითაც. მთავრობა, რომელიც ძალადობს, მერე ასე უტიფრად თავს იმართლებს, განწირულია მარცხზე. ეს უბრალოდ მარცხი კი არ იქნება. ეს იქნება წაშლა ამ პოლიტიკური კონგლომერატის. გახარია კი არ არის მაგარი კაცი. უბრალოდ მას ჭირდება ეხა ძალოვანი სისტემის სტაბილურობა. იმიტომ რომ ამაში ხედავს ძალაუფლების შენარჩუნების ინსტრუმენტს.
და ამ ეტაპზე ის ფიქრობს, რომ გახარიაზე უკეთეს იმას არავინ არ ყავს ამ პოზიციაზე და ამიტომ იცავს სამშობლოს ღალატი უკან ალბათ უფრო ბიზნეს ღალატი იგულისხმებოდა, უბრალოდ ბიზნეს მაგივრად სიტყვა საქართველოს ჩასმული. და ფინიში ექნება ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ კარიერას არ ვიცით, მაგრამ დღეს ყოფილმა პრემიერმა გარკვევით გითხრა, რომ 20 ივნისის ცისხლიან ღამეზე პასუხისმგებელი სრულად გიორგი გახარიაა, რადგან თავად შუაღამისას ბრძანებებს არ გასცემდა. ეგეთ სისულელეს მარტო ნაცებით ვიტყვიან. პრინციპში როგორ წარმოგიდგენიათ, რომ შუაღამისას მე პოლიციელებთან მქონდა კომუნიკაცია და ბრძანებებს გავცემდი. ახლა ესეც სიბრიყვეს და ესეც ბრიყვულ კითხვას თქვენგან არა, მათგან მოდის ეს და იმიტომ რომ თქვენ არ გაყენებთ შეურაცხყოფას. 20 ივნისის ღამეს რომ ბიძინა ივანიშვილმა არაფერი იცოდა, ეს დაკითხვიდან გამოსულმა გიორგი გახარიამაც პირადად დაადასტურა. ინფორმირება დაბრუნებასთან დაკავშირებით. მეორე დღეს დრო არ მახსოვს. ან იმ ღამეს არ იცოდა? არა, მე არ მქონია, მაგრამ მე მან დამირეკა მეორე დღეს და მე აუხსენი რა მოხდა იმ ღამეს. რატომ არ იცოდა არაფერი ბიძინა ივანიშვილმა და რას აკეთებდა ის 20 ივნისის ღამეს? ოპოზიციას და ექსპერტებს მარტივი პასუხი აქვს. ყოფილ პრემიერს ეძინა. გამოდის რომ შუაღამისას ვერ იზამდა ამას, იმიტომ რომ ისვენებს, რომ შუადღისას იზამდა. ისე აი ლოგიკას რომ მივხვეთ და რატომაც არა. ცინიკური განცხადება, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ მე ღამე ბრძანებას მივცემდიო, ну, აშკარად ეკაიფება ხალხს, იმიტომ რომ ეს გულისხმობს, რომ ესე იგი მეძინა. აგური რამე არის თუ მას ეძინა ასეთ დროს, ეს ქვეყნისთვის კატასტროფაა და თუ მას არ ეძინა და დავალება არ მიუწია და ტელევიზიით უყურებდა ამას, მაშინ მინიმუმ ის უნდა გაეკეთებინა, რომ უნდა გაეჩერებინა ის სისხლის ზღვა, რომელიც მისმა ხელქვეითებმა გააჩაღეს რუსთავაზე. შუაღამეზეო, ბეო, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ კონტაქტი მექნებოდა, ავკაც 10 საათზე ძინავს, ასეთია მისი ხაზი და როცა ვეღარ ძინავს 10 საათზე, ის არ აღიარებს, რომ უძილობა ჭირს ნერვიულობის ნიადაგზე. არაფერი არ კეთდება ამ ქვეყანაში ივანიშვილის გარეშე და ვინიცობა მის გარეშე ვინმეს რამე რო ექნა, იმათი თავები კაიხნის დაგორებული იქნებოდა. როდის გაიგო ბიძინა ივანიშვილმა, რომ გიორგი გახარიამ აქციის დაშლის ბრძანება გასცა? ეს შეკითხვა დღეს ქართულ ოცნებას დავუსვით, სადაც გითხრეს, რომ ყოფილი პრემიერის პასუხს უნდა დავჯერდეთ. რაც შეეხება გიორგი გახარიას მაგარ კაცობას, დღეს სახელმწიფო გუნდმაც გითხრა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი მოიქცა სწორად, რადგან მოახერხა მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ჩვენი მიდგომა თავიდანვე და დღესაც არის ის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრმა უზრუნველყო უსაფრთხოების დაცვა ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი საზოგადოების ინტერესების დაცვა. შინაგან საქმეთა მინისტრმა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განაცხადა, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის მისი, ის არის პასუხისმგებელი მისი უწყების ფარგლებში განხორციელებულ ქმედებებზე. შინაგან საქმეთა მინისტრი გასცემდა ბრძანებას, შინაგან საქმეთა მინისტრი არის პასუხისმგებელი მისი უწყების ფარგლებში განხორციელებულ ქმედებაზე. წერტილი. მისი გადადგომა დღეს იქნება არა პასუხისმგებლობის აღება, არამედ პასუხისმგებლობისგან გაქცევა. იმიტომ რომ ამას შეიძლება მოყოს გარკვეული დემორალიზება, ბოლო-ბოლო ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნის დაკმაყოფილება მაშინ, როდესაც აბსოლუტურად ლეგიტიმური იყო დაშლა. ნაციონალური მოძრაობის თითოეული წევრის ბოლონდროიდელი თუ ადრინდელი მათი მმართველობის პერიოდის თითოეული ქმედება და განცხადება საბოლოო ჯამში მიდიოდა იმ შედეგამდე, რომ მტრის ინტერესები ყოფილიყო გატარებული. ქართული ოცნების დეპუტატებისგან განსხვავებით ფაქტები გვეუბნება, რომ გიორგი გახარიამ 20 ივნისის ღამეს დაახლოებით 250-მდე ადამიანის უსაფრთხოების უზრუნველყოფა ვერ მოახერხა. მათ შორის იმ 2 ადამიანის, ვინც სპეცრაზმელის ნასროვი თვლის გამო თვალი დაკარგა. ათავისუფლებს თუ არა პოლიციელების და სპეცრაზმელების დაკავება გიორგი გახარიას პოლიტიკური პასუხისმგებლობისგან. ოპოზიცია ამბობს, რომ პროკურატურაში პერმანენტულად გამართული ბრიფინგები ეს ის სამართლებრივი გარემოებებია, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრს თანამდებობას ვერ შეუნარჩუნებს, რადგან პოლიტიკური თვალსაზრისით 20 ივნისის ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამეზე მთავარი პასუხისმგებელი სწორედ გიორგი გახარია. 20 ივნისის სისხლიანი ღამიდან დღემდე მთავარმა პროკურატურამ ძალოვანი უწყების წარმომადგენლების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების საქმეზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში მხოლოდ 2 პირი დააკავა. არადა ეგრეთ წოდებულ გავრილოვის ღამეს დაშავებულთა რაოდენობა დაახლოებით 250 შეადგენს. კიდევ ვის დაკავებას გეგმავს შალვა თადუმაძის უწყება და ათავისუფლებს თუ არა სპეცრაზმელების პასუხისმგებაში მიცემა მათ ხელმძღვანელ გიორგი გახარიას პოლიტიკური პასუხისმგებლობისგან. ეს შეკითხვა დღეს ოპოზიციას დავუსვით. ოპოზიცია ამბობს, რომ პროკურატურაში პერმანენტულად გამართული ბრიფინგები სპეცრაზმელების დაკავებების შესახებ დროის გაჭიანურებას და შინაგან საქმეთა მინისტრისთვის იმ პასუხისმგებლობის თავიდან არიდების მცდელობას გავს, რომელსაც ვერ გაექცევა.
მთელი საქართველოს ველოდებით იმას, თუ როდის გაიმართება ბრიფინგი, როდესაც გახარია ან პრემიერ-მინისტრი იტყვის, რომ ეს ადამიანი აღარ არის შინაგან საქმეთა მინისტრი. ამის ნაცვლად ჩატარებული ნებისმიერი სხვა ბრიფინგი არ განმუხტავს პოლიტიკურ კრიზისს, რა თქმა უნდა, სხვა ყველაფერი ეს არის დროის გაწელვა და მცდელობა იმისა, რომ აირიდონ როგორც სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, ასევე პოლიტიკური პასუხისმგებლობა. არის ძალიან მარტივი პრინციპი, რომელიც ამბობს შემდეგს, რომ ვისაც სახელმწიფომ ასეთი მასობრივი დანაშაულის დროს გამოძიებაში მოიპოვოს ლეგიტიმაცია, ყოველთვის უნდა დაიწყოს თავის თავიდან. Ისი პრობლემა რატომ უნდა გადადგეს მდგომარეობის იმაში, რომ მან როგორც მინისტრმა ვერ მოახერხა აღიკვეთა განგრძობითი დანაშაული, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ტელევიზორში ვუყურებთ, მათ შორის თქვენი ეთერიდანაც საათების განმავლობაში. ადამიანებმა დაკარგეს თვალი. ადამიანებს დაუმახინჯდათ თავისი ცხოვრება. და რისთვის შვიდობიან პროტესტზე რატომ იდექიო? როდესაც მსგავსი შედეგი დგება ასეთ სიტუაციაში ვინ რა გადაცდომა ჩაიდინა არის სხვა გამოძიების საკითხი და პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი არის პირადად გიორგი გახარიაძე. ყოველი ახალი დაკავება ზრდის მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს. ასეთია იურისტების პოზიცია. სულხან სალაძე ამბობს, რომ 20-21 ივნისის მოვლენები ყველანაირ ზღვარს ცდება და ამაზე პასუხი გიორგი გახარიამ უნდა ააგოს. ყოველი მორიგი დაკავება ზრდის მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს. აქამდეც მინისტრი იყო პოლიტიკურად პასუხისმგებელი ამ პროცესს და ყოველი მორიგი დაკავება, როგორც გითხარით, კიდევ უფრო გაზრდის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს. პოლიტიკური პასუხისმგებლობა განხორციელებს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხს, მაგრამ ის რაც მოხდა რუსთაველის გამზირზე და ის რაც ჩვენ ნახეთ 21 ივნისის გათენებისას, ეს ცდილდება ყოველგვარ ზღვარს. მინისტრის გადადგომა თუ აზიანებს სისტემას, მან ასეთი გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს. ქართული ოცნება დღესაც ტრადიციულად იმაში გვარწმუნებდა, რომ 20 ივნისის ღამეს პოლიციის მიერ გამოყენებული ძალა ლეგიტიმური იყო და შესაბამისად გახარიას თანამდებობაზე ყოფნის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას. გადადგომაზე მარტივი არაფერია, მაგრამ გადაწყვეტილება უნდა იყოს გამომდინარე სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან. მინისტრის გადადგომა თუ აზიანებს საზოგადოებაში გარკვეულ განწყობებს, ან გნებავთ თავად სამინისტროს, როგორც ესე ვთქვათ, ერთიან სისტემას, ბუნებრივია მინისტრმა ესეთ გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს. იმავდროულად, მაშინ, როდესაც ვამბობთ, რომ 20 ივნისის დღეს პოლიციის ქმედებები იყო ლეგიტიმური და ფაქტიურად არავინ არ უარყოფს იმას, რომ პოლიციაზე ძალადობა განხორციელდა. ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს იმას, რომ იყო ასევე გადაცდომები ცალკეული პოლიციელების მხრიდან და ამასაც რეაგირება უნდა მოყვეს, მაგრამ აი ასეთ ვითარებაში ბუნებრივია მინისტრის გადადგომა არის არასწორი. გადადგეს გიორგი გახარია. ამ მოთხოვნით რუსთაველის გამზირზე უკვე 22 დღეა საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. მიუხედავად შინაგან საქმეთა მინისტრის და ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებისა, რომ გახარია არსად მიდის, პროტესტი არ წყდება. ბატონო ბიძინა, მაგასაც ვნახავთ ვინ არის მაგარი კაცი და მაგასაც ვნახავთ ბავშვების თვალების დათვლის გამო როგორ უნდა მისცეთ და როგორ უთხრათ კომპლიმენტები შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელსაც ნებისმიერი თავმოყარე ხელისუფლება გადააყენებდა რამდენიმე წუთში. ბრძოლა გრძელდება და ბრძოლა კიდევ უფრო აქტიური გახდება. ვიქნებით ყველგან, სადაც იქნება გახარია, ვიქნებით ყველგან, სადაც იქნება მთავრობა. მოსკოვის მორიგი გზავნილი თბილის და ბიძინა ივანიშვილის გამოხმაურება დღეს ოცნების თავმჯდომარემ შეაფასა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვის განცხადებაც, კონკრეტულად კი ის ნაწილი, სადაც რუსთავი ორსა და გიორგი გაბუნიაზეა საუბარი. დასაგმობია ყველა ქართველისგან, თქვა ივანიშვილმა ლავროვის პასუხად, რომელმაც საქართველოს ხელისუფლებას რამდენიმე პირობა დაუყენა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ავიარეისებზე დაწესებული შეზღუდვა მაშინ მოიხსნება, როცა ქვეყანაში იქნება მიღებული ყველა ზომა რუსების უსაფრთხოებისთვის. ლავროვმა იმედი გამოთქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება რაც შეიძლება მალე გააცნობიერებს, რამდენად საშიშია ანტირუსული ისტერიის გაღვევება. და როგორია ქართულ-რუსულ გზავნილებზე პოლიტიკური შეფასებები, პასუხისმგებიანი ლიდერის მკაფიო მესიჯები, ასე აფასებენ ქართულ ოცნებაში ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს, მმართველი გუნდის წევრები ყველა ასპექტში ეთანხმებიან ლიდერის პოზიციებს და ამბობენ, რომ სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით ივანიშვილმა სწორი აქცენტები დასვა. ოცნებისგან განსხვავებულია ოპოზიციის შეფასებები, ქართული ოცნების პოლიტიკა, რომ საქართველოს რუსეთზე იყოს დამოკიდებული, აცხადებენ ოპოზიციაში ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ივანიშვილმა ყველა ასპექტში ამ განცხადებით კიდევ ერთხელ უთხრა საზოგადოებას, რომ საქართველოში ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ სფეროში ოკუპანტ ქვეყანას დიდი გავლენები აქვს.
ვგმობ, რა თქმა უნდა, გვარამიას და გაბუნიას გამოსვლებს. ქართული ოცნების ლიდერმა დღეს რუსთავი ორის გენერალური დირექტორისა და ტელეწამყვანის განცხადებები დაგმო. ეს მას შემდეგ, რაც სერგეი ლავროვმა ხელისუფლებას მოუწოდა ჟურნალისტის მონოლოგზე ბოიკოტის საჯაროდ გამოეცხადა. იდენტობისა და ქართველობის სირცხვილი. ასე შეაფასა ივანიშვილმა ვლადიმერ პუტინის გინება. თუმცა მას არაფერი უთქვამს რუსეთის პრეზიდენტის გამოგონილ ისტორიაზე, როდესაც პუტინმა საქართველოს ოკუპანტი უწოდა და ქართველები გენოციდში დაადანაშაულა. დასაგმობია ყველა ქართველისგან. ეს იყო აბსოლუტურად არაქართველური და არაკულტურული გამოსვლა და ეს იყო სირცხვილი, რაც მათ გააკეთეს. ესეთი ლანძღვა, რაც ჩვენ მოვისმინეთ თქვენი ტელევიზიიდან, რა თქმა უნდა, მთელი საზოგადოება ამას როგორ არის სიტყვა განსჯის და განსჯის საგანია, რა თქმა უნდა, ეს იყო სირცხვილი ჩვენი კულტურის, ჩვენი ქართველობის, ჩვენი იდენტობის. რაც გააკეთა თქვენმა ტელევიზიამ და თქვენი ტელევიზიის დირექტორმაც და მისმა ჟურნალისტმაც. ქართულ ოცნებას პუტინის განცხადებებზე მკაფე ოპოზიციის დაფიქსირება უჭერს. არდა ხელისუფლების წარმომადგენლები ამ დრომდე ტელეწამყვანის მონოლოგს ერთმანეთის მიყოლებით გმობენ. უფრო მეტიც საგარეო საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო თანამეგობრობას ჟურნალისტის განცხადების დაგმობა და შესაბამისი რეაქციის გამოხატვა მოსთხოვა. განცხადება ზალკალიანის უწყებამ კვირა დღეს გვიან ღამით გაავრცელა. მის მერე თითქმის 9 დღე გავიდა. დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროს ვკითხეთ, მიიღო თუ არა უწყებამ რაიმე სახის წერილი. საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ თემაზე საუბარი არ სურს. ბიძინა ივანიშვილის განცხადებამდე კი ლავროვმა ხელისუფლებას ასეთი რჩევა მისცა. საქართველოს ხელისუფლებისგან ველოდებით ანტირუსული ისტერიის შემდგომი გავრცელების საფრთხის და დამაზიანებლობის უსწრაფეს გააზრებას. ბოლოს და ბოლოს მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ თბილისში იპოვოს საკუთარ თავში ძალა და დაგმოს ერთ-ერთი ადგილობრივი არხის სამარცხვინო შეურაცხყოფელი გამოხტომა რუსეთის პრეზიდენტის მისამართით, რამაც თავად ქართულ საზოგადოებაში სახშფოთება გამოიწვია. იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლება შეძლებს ქვეყანაში საზოგადოებრივ-პოლიტიკური სიტუაციის სტაბილიზირებას და აღმოფხვის რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის არსებულ საშიშროებებს. იმ შემთხვევაში, თუ ეს მოხდება, შეიქმნება აუცილებელი პირობები რუსეთის მიერ მიღებული სიფრთხილის ზომების გასაუქმებლად, მათ შორის ავიამიმოსვლის აკრძალვის გასაუქმებლად. ჩვენ გვსურს მეგობრობა და თანამშრომლობა რუსეთის და საქართველოს მოქალაქეთა კეთილდღეობისთვის. ოპოზიცია ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილისა და სერგეი ლავროვის განცხადებები ერთმანეთს ერთ-ერთში ემთხვევა. ოპოზიციის თქმით, დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოში ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ სფეროზე ოკუპანტ ქვეყანას გავლენები აქვს. ოპოზიცია ამბობს, რომ ჯობდა ივანიშვილს პუტინის განცხადება გაეკრიტიკებინა და ჟურნალისტის მონოლოგის ნაცვლად ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტის კომენტარები დაიგმო. პასუხისმგებლიანი ლიდერის მკაფიო მესიჯები. ამ შეფასებას კი ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს ქართული ოცნების წევრები აძლევენ. დღეს პრაქტიკულად მათზეც ლავროვის ტექსტი გაიმეორა. მას ნატოს მიმართ სწრაფვა შეჩერებული აქვს, შემცირებული აქვს. შევარდნაძეს ჰქონდა ჩრდილო-დასავლური საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია. რო გაუჭირდებოდა ჩრდილოეთისკენ იყურებოდა. გაუჭირდა ახლა ივანიშვილს და ამანაც გაიხედა იკეთება. ლავროვისა და საქართველოს ხელისუფლების განცხადებები აბსოლუტურ სინქრონშია ერთმანეთთან. ძალიან მკაფიო მესიჯები იყო ყველა მიმართულებით გახმოვანებული და ჩვენ ნახეთ პასუხისმგებლიანი ლიდერის კონკრეტული მკაფიო მესიჯები ყველა საკითხთან დაკავშირებით, რაც დღეს აქტუალურია ქვეყანაში. იყო თუ არა რუსი დეპუტატი სერგეი გავრილოვის საქართველოში ჩამოყვანა შეცდომა. ივანიშვილი კითხვას ასე პასუხობს. 2016 წელს საქართველოში იმყოფებოდნენ რუსი დეპუტატები, სლუცკი, რომელიც გავრილოვზე გაცილებით მნიშვნელოვანი ფიგურაა და გვარს ვერ გავიხსენე ფსბ-ს ყოფილი თავმჯდომარე. კავალიოვი თუ აბა თუ გამახსენებს ვინმე გვარს. 2016 წელს იყვნენ საქართველოში. სად იყავით მაშინ? სად რა მნიშვნელობა აქვს, რასთან დაკავშირებით იყვნენ? აი რა მნიშვნელობა აქვს? 2016 წელს გეკითხებით, იცით რომ სლუცკი იყო საქართველოში? იყო ფსბ-ს ყოფილი შეფი, როგორც დეპუტატი. სად იყავით მაშინ? ამ განცხადებით ირკვევა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში 2016 წელს საქართველოში ლეონიდ სლუცკი იმყოფებოდა. ბიძინა ივანიშვილს აინტერესებს, რატომ არ გააპროტესტეს 3 წლის წინ თბილისში რუსი დეპუტატის ვიზიტი. მაშინ, როდესაც სერგეი გავრილოვის ვიზიტის ყველა დეტალი ქართულმა ოცნებამ იცოდა, ივანიშვილი ამბობს, რომ სავარძელში მისი ჩაჯდომა პროტოკოლური შეცდომა იყო და ამაში ირაკლი კობახიძეს ბრალი არ მიუძღვის. კობახიძე არავითარი დანაშაული არ ჩაუდენია კობახიძეს. კობახიძეს შექმნის სიტუაციაში, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა მოახერხა აჟიტირება ამ სიტუაციის, რა თქმა უნდა, შეცდომა იყო ის, როდესაც ჩაჯდა სპიკერის სავარძელში. ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რაც პროტოკოლში არ ეწერა, მაგრამ ეს არ იყო შეცდომა კობახიძის. ეს მოხერხდა და მოხდა ეს დარღვევა. ამას მოხვა
აბსოლუტურად ობიექტური აღშფოთება საზოგადოების. კობახიძემ შეხედა არსებულ სიტუაციას, ის გადაეფარა გუნდს, გადაეფარა სიტუაციას და დატოვა მანდატი. დაბნეული და შფოთვებისგან შეშინებული ოლიგარქი. ასე აფასებს ივანიშვილის განცხადებებს ნიკამელია. ნაციონალური მოძრაობის ლიდერის თქმით, ქვეყანას რომ ლეგიტიმაცია დაკარგული ხელისუფლება ყავს, ეს დღეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა. მელიას განცხადებით ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით პუტინის დღის წესრიგით მოქმედებს. დღეს თქვენ ბატონო ივანიშვილო ღიად უკვე დაადასტურეთ თქვენი პრორუსული პოლიტიკა. არც ერთი სიტყვა არ წამოგცდენიათ ნეგატიურ ჭრილში გავრილოთა დაკავშირებით, როგორც მისი ვიზიტის თაობაზე, ასევე მას შემდეგ რაც ეს ადამიანი მოსკოვში ჩაფრინდა და იქიდან ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს აკეთებს. თქვენ უნისონში გააკეთეთ განცხადება ლავროვთან და დაგმეთ რუსთავი 20 ივნისიდან უკვე სააშკარაოზე გამოვიდა მათი მოღალატეობრივი კავშირი. ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, მათ შორის ეკონომიკის სფეროში, თავიდან ბოლომდე კვლავ ყოფილიყო დამოუკიდებელი რუსეთის ბაზარზე. ისინი ვინც იგანიშნებენ, რომ რადგანაც რუსული ბაზარი აგერ არის უკრაინის, აგერ არის ევროპის ბაზარი და კეთილინებს არ ამოგვეთ, სავანძღავი სიტყვით მოგანიშნებენ იცით მასშტაბობაში. კოლეგას მაინც ეცეთ პატივი შვილო, სად გაიზარდე შვილო? ეცი პატივი კოლეგას მაინც, რო კითხვაზე მაპასუხებინი, კითხვა დაცვა. ივანიშვილი დღეს რამდენჯერმე გაღიზიანდა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც კითხვა რუსულ ბაზარზე დაისვა. ივანიშვილმა ქვეყნის მტრები უწოდა ყველას, ვინც ფიქრობს, რომ რუსული ბაზარი უნდა ჩაიკეტოს. ივანიშვილს საერთოდ არ უსაუბრია რუსულ ოკუპაციაზე, თუმცა დიდი ყურადღება ოპოზიციის კრიტიკას დაუთმო და თქვა, რომ რუსულ ჯარს ნაციონალური მოძრაობა შემოუწყვა. იმ ადამიანებს კი, რომლებიც ანტისაოკუპაციო მაისურებით ქუჩაში დადიან, ქართული ოცნების ლიდერი ურჩევს, რომ ხელი პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობისკენ გაიშვირონ. იმის სურვილები, რომ რუსული ბაზარი უნდა გაიკეთოს, არიან ქვეყნის მტრები და საერთოდ ვაჭრობა უნდა შეწყოს. ესენი არიან ქვეყნის მტრები. რაც შეეხება ეკონომიკას, პირდაპირ მნიშვნელობით მინიშნება ამაზე. პოლიტიკურათაც ის, რომ რუსი ტურისტი ჩამოდის საქართველოში, ჩამოდის დიდი რაოდენობით, იმ ძირითად პრობლემას, რასაც ქვია ოკუპაცია და რაშიც ისევ ლომისვლილი ნაციონალური მოძრაობის წევრებს აქვთ, მათ მოახერხეს. ისინი შემოუძღვენ რუსულ ჯარს. დღესაც ასე უნდა ტურისტი კი არ უნდა შემოვიდეს, ჯარისკაცი უნდა შემოვიდეს რუსი, ამას აკეთებენ. ამისთვის აკეთებენ ამას ყველაფერს. იმ ოკუპაციაში ლომისვლილი და რო არა ამათი დაუდევრობა, ამათი ღალატი, ამათი ქცევა, რუსი ჯარი ვერ შემოვიდოდა საქართველოში 2008 წელსაც. ჩვენ ყველანი ქართული ოცნებიდან ვიყენებთ ტერმინს, რომ ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიის 20%, მაგრამ ჩვენები უნდა გავასამართლოთ. როდესაც იხატავენ გულზე მათი წევრები არა ოკუპაციას, მათ უნდა მოსთხოვონ პასუხი ამაში ნაციონალურ მოძრაობას. ის რომ ტურისტი შემოდის, რუსი, იმენა რუსი საქართველოში, უკაცრავად რუსული სიტყვა გამოვიყენე, სწორედ რომ რუსი ტურისტი შემოდის და ის რომ ვაჭრობა გვაქვს და სავაჭრო ურთიერთობები უნდა გქონდეს, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი იმისა, რომ ჩვენ მოვახერხოთ და პოლიტიკოსების მიერ დაშვებული შეცდომა აღვადგინოთ. ოპოზიციის თქმით, ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს, რომ საქართველო ეკონომიკურად რუსეთზე იყოს დამოკიდებული. ივანიშვილის სკანდალური განცხადებების შემდეგ ქართული ოცნება დღეს თავის მართლების რეჟიმში იყო. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს იმის მტკიცება უწევდათ, რომ რუსეთი ოკუპანტია. ბიძინა ივანიშვილმა განგვიცხადა, რომ ბრიყვია ყველა, ვინც საუბრობს რუსული ბაზრის ევროპულით ჩანაცვლებაზე. მაშინ როცა მაგალითად ერთი ბრიტანელი ტურისტი სამჯერ მეტს ხარჯავს ვიდრე ერთი რუსი ტურისტი და რუსი ტურისტები როგორც ჩამოდიოდნენ, ისე ჩამოვლენ მომავალში და არავინ მათ ჩამოსვლის წინააღმდეგი არ არის. რატომ არ შეიძლებოდა რომ ეს ფული მიგვემართა მაგალითად ბრიტანეთში საქართველოს რეკლამაზე ან გერმანიაში საქართველოს რეკლამაზე? ბატონმა ბახტაძემ და ივანიშვილმა გითხრეს, რომ დიახ, ქართული ოცნების პოლიტიკაა, რომ ჩვენ დამოკიდებული ვიყოთ რუსეთზე ეკონომიკაში. თუ ჩვენ მუდმივად ვიქნებით რუსულ ბაზარზე დამოკიდებული ქვეყანა და ევროპული ბაზრისკენ განსაკუთრებით ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ ამ პროცესში უფრო მეტად არ მოხდება ჩვენი ეკონომიკის ინტეგრირება ევროპულ ოჯახში, ეს ხომ მუდმივად იქნება შანტაჟის საფუძველი რუსეთის მხრიდან და მუდმივად იქნება ზეწოლის საფუძველი საქართველოზე, რაც მოხდა კიდეც, რომ ერთ დღეს სანქციებით გვემუქრებოდნენ და მეორე დღეს მერე გამოვიდა რუსეთის პრეზიდენტი და თქვა, რომ ის კეთილი ადამიანის როლში, რომ საქართველოს მოსახლეობის სადმე პატივისცემის ნიშნად ამ სანქციებს არ იღებს. არ თქმულა ის, რომ ჩვენ სწორება უნდა გავაკეთოთ მხოლოდ რუსულ ბაზარზე, რა თქმა უნდა ჩვენ ვახდენთ ბაზრების დივერსიფიცირებას, თუმცა ბაზარი, რომლისკენაც ისრაფის სრულიად ევროპა და დასავლეთი, რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ავითვისოთ იმ პრინციპების დაცვით, რომელიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი.
ქართული ოცნების თავმჯდომარე დღეს არც ერთ თემაზე თვითკრიტიკული არ ყოფილა. ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოსვლიდან 7 წლის თავზე ისევ ნაციონალური მოძრაობის 9 წლიან მმართველობას აფასებს და ირწმუნება, რომ დამნაშავე მხოლოდ დესტრუქციული ოპოზიციაა. კრიტიკული კითხვებით გაღიზიანებული ბიძინა ივანიშვილი მედიის შეკითხვებს თითქმის 20 წუთი პასუხობდა და ამ დროის განმავლობაში ოცნების თავმჯდომარემ ჟურნალისტებს რამდენჯერმე მიმართა შემდეგი სიტყვებით ნუ უზრდელობ დაწყნარდი სად გაიზარდე შვილო. არხის დისკრედიტაცია და აფასებს აჭარის მაუწყებლის მენეჯმენტი ბიძინა ივანიშვილის მიმართვებს ოცნების თავმჯდომარემ ჟურნალისტებთან საუბრისას რუსთავერის საქმეზეც გააკეთა კომენტარი და თქვა, რომ ხელისუფლება სტრასბურგის ნებისმიერ გადაწყვეტილებას პატივს ცემს. გიორგი კიკაბიძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ბრიყული კითხვა აბა სიჩუმეს თუ მიეჩვევით უზრდელობას აქაც ნუ შემოიტანთ, ნუ უზრდელობ სად გაიზარდე შვილო. სწორედ ამ ტერმინებით ესაუბრებოდა დღეს ბიძინა ივანიშვილი ბათუმში ჟურნალისტებს. ქართული ოცნების თავმჯდომარემ ინტერვიუს დროს ყველაზე მეტად მედიის წარმომადგენლები გააკრიტიკა. განსაკუთრებულად კი ბიძინა ივანიშვილი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის კითხვამ გააღიზიანა. ჩვენ შევეცადეთ ინტერვიუდან მთავარი ფრაგმენტები აგვეღო და შეგვიძლია ვნახოთ დღეს როგორი იყო ბიძინა ივანიშვილისა და ჟურნალისტების კომუნიკაცია. ვის გინდათ გახარია კიდევ? ეს სხვებს აცადეთ, რომ დაზასული მე დაბუნე. კი ბატონო, კი, მაგრამ აშრობის რო ჩავთვეს მინდა და თქვენს კომუნიკაცია და ბრძანებებს გავცემდი. ახლა ესეც სიბრიყვეს და ესეც ბრიყული კითხვას თქვენგან არა, მათგან მოდის ეს და იმითომ თქვენ არ გაყენებთ შეურაცხყოფას. თქვენ არ გაყენებთ შეურაცხყოფას ვერად. აბა უპასუხოთ კითხვა. გიპასუხებთ შულო, გიპასუხებთ, დამელოდე შულო, გავიგე კითხვა და გიპასუხებთ. ნახეთ 20 წლის ღამე, დამელოდე შულო, დამელოდე შემაწყვეტინებ. დამელოდე შემაწყვეტინებ. რომელი ტელევიზიიდან ხარ შულო? მე დამელოდეთ. მე აჭარის ტელევიზია დამელოდეთ. პასუხი ხონდა. როგორ გავხართ ერთმანეთს? დამელოდეთ. როგორ გავხართ ერთმანეთს ეს? კი, მაგრამ კითხვას ხომ უნდა უპასუხო. ეს იქაც თქვენი ხალხი არიან. რუსთავი ორერები არიან იქ ძირითადად. ანუ აქციის წერილი რუსთავი ორერები. აბა ერთი ხალხი ხართ თქვენ, რა თქმა უნდა. კიდევ აბა ჩამოთვალე კიდე რა კითხვები გვაქვს, მე რო უპასუხო. კიდევ თქვენს ორიონ ჩამოთვალეთ. არა, ჯერ ჩამოთვალეთ კითხვები რო დაასრულოთ, მე რო პასუხი დამამადროოთ. აბა თუ იცით სიჩუმეს თუ მიეშოვით აბა სიჩუმეს თქვენ. რო აცადოთ სხვას პატივიასეთ კოლეგებს მაინც. ხო, აი ესეთ უზრდელობას აქაც ნუ შემოიტანთ. დაწყნარდით ცოტა ხნით. შულო დაწყნარდით, ნუ უზრდელობ, დაწყნარდით. აბა შემდეგი კითხვა. სერგეი ლავროვის უზრდელობაზე რა სიტყვით რომ ნაციონალურ მოძრაობამ ყავს ხედულობაში მე რუსთავი სოციალურ და აჭარის ტელევიზია მე მგონი მის ფილიალია მე წარმომიდგენია. თქვენი ქცევებით ეგრეა, თქვენი ქცევებით ესეა. თქვენ კითხვებს ვსვამთ, მაგრამ პასუხს არ ელოდებით. აი კომენტარი კოლეგას ეცეთ პატივი, დიახ. კოლეგას მაინც ეცეთ პატივი შულო, სად გაიზარდე შულო. ეცი პატივი კოლეგას მაინც, რო კითხვაზე მაპასუხებინი, კითხვა დაცვა. თქვენ კითხვებს ვსვამთ, მაგრამ პასუხს არ ელოდებით. აი კომენტარი კოლეგას ეცეთ პატივი, დიახ. კოლეგას მაინც ეცეთ პატივი შულო, სად გაიზარდე შულო. ეცი პატივი კოლეგას მაინც, რო კითხვაზე მაპასუხებინი, კითხვა დაცვა. ნახე უზდელები, ნახე აბა. იქნებ ისწავლოთ თქვენ რომ საუბარი მაცადოთ. ეხლა გიპასუხებთ მაგას. ხო ხედავ რომ არ გაგირბივართ არა? შულო ძილობა ისაა. თუ გაჩვენდები შეიძლება დაგასვენოთ. ოღონდაც მაცადე რო კითხვა და პასუხი. ბიძინა ივანიშვილის განცხადებას არხის დისკრედიტაციის მცდელობად ვაფასებთ, ასე გამოეხმაურა აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს. აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ასეთი დახასიათება და მისი შერაცხვა პარტიულ ტელევიზიად ემსახურება ერთის მხრივ მის დისკრედიტაციას, მეორე მხრივ კი თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის გაუფასურებას, რაც თავის მხრივ კიდევ უფრო შეასუსტებს ისედაც არამდგრად დემოკრატიული განვითარების პროცესს საქართველოში, ნათქვამია განცხადებაში. ჩვენ ვესაუბრეთ მედია ექსპერტ ზვიად ქორიძეს და შეგიძლია მოვისმინოთ ის როგორ აფასებს ივანიშვილისა და ჟურნალისტების დღევანდელ კომუნიკაციას. რუსთავი ორის ფილიალობაზე რა თქმა უნდა ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თავისი დადგენილი ნორმებით და სტანდარტებით მუშაობს, ეთიკური ნორმებითა და პროფესიული სტანდარტებით, მაგრამ ყველაზე მძიმეა, როდესაც ტელეკომპანია საზოგადოებრივ მაუწყებელს ესეთ პარტიული ტელევიზიის იარლებს არ კრავ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ცდილობ ამ ტელეკომპანიის ერთი მხრივ ტელეკომპანიის დისკრედიტაციას და მეორე მხრივ საზოგადოებრივი მაუწყებლის
იდეის დისკრედიტაციასაც. ასეთი დაყოფა საზოგადოების, ასეთი დაყოფა მედიის, ასეთი დაყოფა საჯარო სივრცის ეს არის თავისი შინაგანი ბუნებით დესტრუქციული და მიმართული იმაზე, რომ საზოგადოებაში კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს დაპირისპირება და საზოგადოებაში კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს ანტაგონიზმი ამ ადამიანებს შორის, ამ ჯგუფებს შორის, რამაც შეიძლება სავალალო შედეგები მოუტანოს ქვეყანას. ბიძინა ივანიშვილმა დღეს მისცა გასაქანი ასეთ მიდგომას, რომ მე უპასუხებ იმ კითხვას, რაც მომწონს და შესაბამისად მე ვიავარჩევ კითხვას, რაც მომწონს და თუ კითხვა მე არ მომწონს, ის კითხვა არ არის ჟურნალისტის კითხვა, ის არის უზრდელობა და ის არის ნაციონალების შეკვეთა. რეალურად ამ ხელისუფლებას არ უნდა რომ მედიამ იგი აკონტროლოს. რაც შეეხება რუსთავიორის საქმეს, დღეს ჟურნალისტები ამ თემითაც დაინტერესდნენ. ივანიშვილმა თქვა, რომ ქართული ოცნება სტრასბურგის სასამართლოს ნდობას უცხადებს ნებისმიერი გადაწყვეტილების შემთხვევაში. რაც შეეხება რუსთავიორის პოზიციას, ადვოკატი ამბობს, რომ ქართულ სასამართლოებში დაირღვა მესაკუთრეების უფლებები. ადვოკატი თამთა ბურადაშვილი ამბობს, რომ მათ სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინი აქვთ. ჩვენი ხელისუფლება, რომელიც ძირითადად დაკომპლექტებულია ქართული ოცნების წევრებისგან, აბსოლუტურად პატივისცემს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, ნებისმიერ გადაწყვეტილება, რომელიც იქნება სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ჩვენ პატივისცემთ და ანგარიშს გავუწევთ. გვაქვს იმედი, რომ სასამართლო იქნება სამართლიანი, ჩვენ გვჯერა და დღესაც გვჯერა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ქართულ სასამართლოებში დაირღვა რუსთავიორის მესაკუთრეების და რუსთავიორის უფლებები, ამიტომაც მივმართეთ სტრასბურგის სასამართლოს და იმედი გვაქვს, რომ სტრასბურგის სასამართლო მიიღებს სამართლიან გადაწყვეტილებას. ანუ იმედი რა თქმა უნდა არის, თუმცა წინასწარ რაიმეს თქმა ძალიან რთულია. რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით განცხადება სახალხო დამცველმაც გააკეთა. ნინო ლომჯარი არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა გადაწყვეტილებამ ინტერპრეტაციის სივრცე დატოვოს, იგივეს ფიქრობს ყოფილი პროკურორი მაია მწარიაშვილი. არ გამოვრიცხავ, რომ გარკვეული ინტერპრეტაციის სივრცე დატოვოს გადაწყვეტილებამ და იმისათვის, რომ ნაჩქარევი და არასწორი ნაბიჯები არ გადაიდგას განსაკუთრებით ხელისუფლების მხრიდან, მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, დრო არსებობდეს იმისთვის, რომ ყველა ობიექტური მხარე, კომპეტენტური, კვალიფიციური, ასე ვთქვათ, მხარე შეთანხმდეს თუ რას გულისხმობს სასამართლო და რეალურად რა მუხლის დარღვევას დაადგენს ან არ დაადგენს. ამიტომ ამ ეტაპზე ჩემი მთავარი რჩევა იქნება, რა თქმა უნდა, რომ არ იყოს არანაირი ნაჩქარევი გადაწყვეტილება მიღებული. ინტერპრეტირებას ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს ხოლმე ნებისმიერი ფაქტის და მოვლენის. ცხადია, თუ გადაწყვეტილება არ იქნება თლათ იმდაგვარი, ეცდებიან, რომ ვითხრან, რომ არა, ეს გადაწყვეტილება არის სწორედ იმდაგვარი, რომელსაც ველოდებოდი. ეხლა ეს თამაშებია, ჩვენ ხო ეს არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს რეალურად როგორი გადაწყვეტილება იქნება. რუსთავიორის საქმეზე სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილებას ხვალ გამოაცხადებს, გადაწყვეტილება 12 საათზე გახდება საჯარო. გიორგი კიკაბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სამართალდამცველებმა ირაკლი ოქრუაშვილის დაცვის წევრი დააკავეს კობა კოშაძის საცხოვრებელ სახლში ჩატარდა ჩხრეკაც. დაკავებულ ცეცხლსას როლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვას ედავებიან. დაკავებას წინ უძღოდა მუქარა ირაკლი ოქრუაშვილის მისამართით გამარჯვებული საქართველოს ლიდერი ამტკიცებს, რომ ბიძინა ივანიშვილის შუამავლმა უთხრა, რომ საქართველოში დაბრუნებისთანავე დაიჯერდნენ. სწორედ ამ მუქარას უკავშირებს დღევანდელ ფაქტს ირაკლი ოქრუაშვილი და დაკავებულის ადვოკატი და პოლიტიკურ ანგარიშწორებად აფასებენ. სალომე უერთაშვილი გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ეთუნა კობა კოშაძე დღეს დილით დააკავეს, როდესაც ის რეგიონიდან თბილისში ბრუნდებოდა, მას უკვე შეხვდა უფლებადამცველი მამუკა ჭაბაშვილი და როგორც მამუკა ჭაბაშვილი ჩვენთან ამბობს, კობა კოშაძეს იარაღის სამართალდამცველებმა მანქანაში სავარძელზე დაუდეს, ჩაუდეს, ასე ამბობს მამუკა ჭაბაშვილი ჩვენთან საუბარში, როგორც ის ამბობს, ირაკლი კობა კოშაძეს უკაცრავად იარაღი არ ქონია. ამავდროულად მამუკა ჭაბაშვილი საუბრობს იმაზეც, რომ მას შემდეგ რაც კობა კოშაძე მიიყვანეს განყოფილებაში, მას სამართალდამცველებმა მოსთხოვეს, რომ უარი ეთქვა ირაკლი ოქრუაშვილთან თანამშრომლობაზე და ეღიარებინა იარაღის უკანონო შეძენას შენახვა, თუმცა ამ ფაქტს, როგორც უკვე გითხარით, მისი უფლებადამცველი და თავად კობა კოშაძე უარყოფენ. გარდა ამისა, მამუკა ჭაბაშვილი ამბობს იმასაც, რომ შესაძლებელია მოხდეს მტკიცებულებების გაყალბება. გარდა ამისა, ჩვენ ვესაუბრეთ ირაკლი ოქრუაშვილის დაცვის თანამშრომლის მეუღლესაც, რომელიც ამბობს, რომ მის მეუღლეს
დღეს იარაღი არ ქონდა და შესაბამისად ვარაუდობს, რომ შესაძლებელია ეს იყოს პოლიტიკური ანგარიშწორება. საუბარში ცოტა მანქანის უკან წამიყვანეს და რომ მომატრიალეს ვნახე რომ ჩემს ასე ვთქვათ მძღოლის გვერდზე სავარძელთან ხელის მუხრუჭთან იდო იარაღიდან ნუ შენი იარაღი არისო ნუ ასაგები ხე მისი იარაღი არ ყოფილა ვნახეო რომ იყო მაკაროვის ტიპის იარაღი ყოფილი თანამშრომელია და გასაგებია ერკვევა ყველაფერი წაშლილი ნომრები არ ჩანდა არაფერიო რაც მანახეს პირდაპირ უთხრეს რომ ხო გასაგებია რისთვისაც გიჭერთო ხო და შეეშვი ირაკლის ოქროაშვილს გულისხმობ ნუ ვინ არის შენი რატომ ხარ მასთან და ასე შემდეგ და თავი დაანებე მას და დაგეხმარებით აღიარეს დანაშაული რომ შენი იარაღია და მე გაგიფორმებ საპროცესო შეთანხმებას დილით ვესაუბრე 10 წუთებზე შემდეგ ვურეკავდი და ტელეფონს არ პასუხობდა და 3 საათზე დამიკავშირდნენ და მითხრეს რომ დაკავებული იყო გაუგებარია ჩემს ვერ გეტყვი ჩემი უღლის იარაღი არასოდეს არ ქონია დიღამში თქვენ სახლში მიმდინარეობდა ჭრხეკა დიახ გამეთინახეს არა ვერაფერი არა დიახ ვერაფერი აბსოლუტურად ჯერ ძალიან გაუგებრობაში ვარ იმიტომ რომ ვერაფერს ვერ უკავშირებ ამ ეტაპზე არ ვიცი გამოძიება ალბათ დაადგენ მე ის ვიცი რომ ჩემი უღლის იარაღი არ ქონია ირაკლი ოქროაშვილი დაცვის თანამშრომლის დაკავებას დღეს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა ის არ იმყოფება საქართველოში როგორც ირაკლი ოქროაშვილი ამბობს მას რამდენიმე დღის წინ დაუკავშირდა ბიძინა ივანიშვილი და უთხრა რომ თუკი საქართველოში დაბრუნდებოდა აუცილებლად მოხდებოდა მისი დაკავება შესაბამისად ირაკლი ოქროაშვილი ვარაუდობს რომ ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება კობა კოშაძის დაკავების შემდეგ გამარჯვებულ საქართველოში სპეციალური ბრიფინგიც ჩატარდა სადაც თქვეს რომ მიმდინარეობს რეპრესიული დაკავებები და კობა კოშაძის დაკავება ამის ერთ-ერთი დასტურია. საუბრობს როგორც ეს კანონი 4 დღის წინ ივანიშვილისგან გზავნილი მივიღე. არ ჩამოხვიდე თორემ დაგიჭერთო. პასუხი მისთვის გასაგებ ენაზე შევუთვალე. პასუხის პასუხად დღეს დილას ჩემი დაცვის ერთი წევრი და უახლოესი ადამიანი კობა კოშაძე დააკავეს. იარაღი ჩაუდეს ჯერ ერთი საქართველოში არ ვარ და თან არ მახლავს იარაღით რომევლო. იარაღი 2016-ში ორივეს რომ გვესროლეს და კობა დაჭრეს მაშინ არ ქონდა და ახლა რაში დასჭირდებოდა. ზეგბრუნდები პასუხი რუსულად რომ უფრო მკაფიოდ უთხრა მეფისტოფელს. ივანიშვილი ხელისუფლებიდან ნამდვილად წავა, მაგრამ საზღვარგარეთ ნამდვილად ვერა. ქსანის ციხის ბინადარი გახდება დიდი ხნით. მატროსოვი და გლდანი დიდი ფუფუნება იქნება მისთვის. ბიძინა ივანიშვილმა გადალახა ყველა წითელი ხაზი და დღეს პოლიტიკური რეპრესიები დაიწყო. დააკავეს პოლიტიკური მოძრაობა გამარჯვებული საქართველოს აქტიური წევრი ირაკლი ოქროაშვილის დაცვის თანამშრომელი კობა კოშაძე და ოის საგვირელებმა მას საბჭოთა ნაცადი ხერხით უპოვეს თურმე იარაღი, რომელიც არასოდეს არ უტარებია. ირაკლი ოქროაშვილი იქნება სულ მალე საქართველოში და ის თვითონ გასცემს ამას ყველაფერს პასუხს. ირაკლი ოქროაშვილის დაცვის თანამშრომელს კობა კოშაძეს 226 მუხლს ედავებიან, რაც იარაღის უკანონო შეძენას შენახვას გულისხმობს, მისთვის ჯერჯერობით ბრალი არ წარუდგენიათ. საინტერესოა ისიც, რომ კობა კოშაძის დაკავების შემდეგ მოხდა მისი საცხოვრებელი სახლის ჭხრეკა დიდიღომში, თუმცა როგორც მისი მეუღლე და ასევე ადვოკატი ამბობენ, იარაღი სამართალდამცველებმა სახლში ვერ აღმოაჩინეს. სალომე ვერტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სამართალდამცველებმა დღეს 21 ივნისის აქციის კიდევ 3 მონაწილე დააკავეს. ერთ-ერთი მათგანი ლევან ჯიქური წინასწარი დაკავების იზოლატორში შეუძლოდ გახდა და ამ დროისთვის ღუდუშაურის კლინიკაშია მოთავსებული. დაკავებულის ადვოკატები აცხადებენ, რომ პირები ბრალს არ აღიარებენ, საქმე ეხება ბრალდებას, რომელიც გულისხმობს, რომ დაკავებულები ძალადობდნენ პოლიციაზე და ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობდნენ. დღესვე სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით დაკავებულ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელს ბრალი ოფიციალურად წაუყენეს, სამართალდამცავი გუშინ დააკავეს. ცოტახნის წინ 21 ივნისის მოვლენების საქმეზე ჯგუფური ძალადობის მუხლით დაკავებულ მუხრან ფანგანს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. სესილი ბოკერია დაკავებულების საქმეზე უფრო მეც მოგვიყვება. თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, დამატებით ჯგუფური ძალადობის საქმესთან დაკავშირებით 3 პირი დააკავა. 2 მათგანი ამ დროისთვის იმყოფება წინასწარი დაკავების იზოლატორში და ისინი ელოდებიან ბრალის ოფიციალურად წაყენებას. რაც შეეხება ერთ მათგანს, რომელიც გახდა შეუძლო და გადაიყვანეს ღუდუშაურის კლინიკაში, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის დამაკმაყოფილებელი. როგორც დაკავებულის ექიმმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, შუახნის მამაკაცი სწორედ ღუდუშაურის კლინიკაში შეიყვანეს თავის ტრავმით, მას ჩაუტარდა
შეცვალა შესაბამისი გამოკვლევა, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის სტაბილური და ის იმყოფება სტაციონარში. თუმცა ჯერჯერობით უცნობია თუ როდის გაეწერება დაკავებული ღვთისმშობლის კლინიკიდან, შესაბამისად ხვალ სავარაუდოდ მას ბრალს დაუსწრებლად წაუყენებენ, გეტყვით რომ არც ერთი მათგანი, რომელიც დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააკავა, ბრალს არ აღიარებს. პაციენტი 30 წლის მამაკაცი ჩვენთან შემოყვანილია ჩივილებით თავბრუსხვევად, კივილი თავისა და მარცხენა ზედაკიდურის მიდამოში. პაციენტს ეს ჩივილები გამოეხატა კლინიკაში შემოსვლამდე 1 საათით ადრე. გაუტარდა შესაბამისი კვლევები, მისი ვიტალური ფუნქციები აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია. რაიმე პათოლოგიური კერა ვერ იქნა ნანახი კომპიუტერული კვლევის შედეგად. მოთავსდა ნეიროქირურგიულ განყოფილებაში შემდგომი მონიტორინგისთვის. თავის ტვინის შუა არტერიის სინდრომით არის მოთავსებული კლინიკაში. რომ ეს დიაგნოზი კომპიუტერული კვლევით თქვათ ორგანული დაზიანების კუთხით არ ფიქსირდება თქვათ რაიმე ორგანული დაზიანება. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში გაიმართა 3 პროცესი, აქედან 2 მათგანი იყო აქციის მონაწილის და 1 სპეცრაზმელის, 3-ვე მათგანი თბილისის საქალაქო სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. აქციის მონაწილეების უფლებადამცველები საუბრობენ გარკვეულ პოლიტიკურ ინტერესებზე და თბილისის საქალაქო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას სამართლებრივ ჭრილში არ განიხილავენ, რაც შეეხება პროკურატურის, ანუ ბრალდების მხარის პოზიციას. საქმის პროკურორმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ საქმის მასალებში დევს როგორც ექსპერტიზის დასკვნები, ასევე მოწმეთა ჩვენებები და ვიდეო მასალა, რომელიც დაამტკიცებს დაკავებულების ბრალეულობას და იმას, რომ აქციის დროს აქციის მონაწილეები სამართალდამცველებს წინააღმდეგობას უწევდნენ და ფიზიკურ შეურაცხყოფასაც აყენებდნენ. შემოგულობა იყო საფუძვლიანი დასაბუთებული, რაც გაიზიარეს სრულად სასამართლომ და აკმაყოფილა ჩვენი შემოგულების მიმართ აქვეთი კონსერვის სახით პატიმრობის გამოყენების თავაზე, აქვეთი კონსერვის შერჩევის სტანდარტი გახლავთ დასაბუთებული ვარაუდი, რაც წარმოდგენილი ჰქონდა ბრალდების მხარში მტკიცებულების სახით, რაც გახლავთ მოწმეთა გამოკითხვის ოქმები, საგამოძიებო მოქმედებების ოქმები, ვიდეო ჩანაწერები, ექსპერტიზის დასკვნები, რაც წარმოდგენილი იყო კონკრეტული ბრალდებულის მიმართ, ასევე არსებობდა აქვეთი კონსერვის გამოყენების ფორმალური საფუძვლები, რაც მდგომარეობდა ბრალდებულის მხრიდან მიმარული სახელი დანაშაულისა და მტკიცებულებათა მომხდარისთვის ხელშეშლის საფრთხეებში. პროკურატურა ითხოვს, რომ ჩემი დაცვის ყოფის მიმართ გამოყენებული იქნეს ყველაზე მკაცრი აკვეთის ღონისძიება, ეს გახლავთ პატიმრობა. არ არსებობს არანაირი საფრთხე, არც ერთი საფრთხე და არსებობს კონკრეტული მტკიცებულები, რომლებიც მიანიშნებდა კიდევაც აი ამ საფრთხეებზე, რომ გამოიყენოს სასამართლომ ყველაზე მკაცრი აკვეთის ღონისძიება, პატიმრობა და ალტერნატივის სახით ჩვენ მხრიდან, ადვოკატების მხრიდან შეთავაზებული იქნება გირავ. ამ ეტაპზე სარგებლობს დუმილისუფლებით, ჩვენთვის არის ერთადერთი კადრი ცნობილი, რეალური კადრი, ფაქტის ამსახველი კადრი. ეს კადრი არის მხოლოდ ის კადრი, რაც გავრცელდა მედიაში. მდგომარეობით კახა ღავთაძე არის შერჩევითი სამართლის ქვეყნი. ჩვენ შევთავაზეთ გირავოს სახით 5000 ლარი, ასევე დამატებითი საპროცესო ღონისძიებების გამოყენება შევთავაზეთ, როგორიც არის დაუშვათ პასპორტის შაბარება, პოლიციაში გამოცხადება სხვადასხვა, თუმცა დღეს დამტკიცდა ის, რომ ქალბატონი პულუბაშვილი უბრალოდ საქართველოში კლავს მასაჯურს. როგორც გითხარით, დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში გაიმართა სპეცრაზმელის პროცესიც და თბილისის საქალაქო სასამართლომ დღეს პოლიციელი ასევე პატიმრობაში დატოვა. საქმის დეტალებთან დაკავშირებით სპეცრაზმელის უფლებადამცველს ჩვენთან არ უსაუბრია, თუმცა როგორც ბრალდების მხარემ განაცხადა, ამ შემთხვევაში საქმის მასალებში დევს როგორც მოწმეთა ჩვენებები, ასევე ექსპერტიზის დასკვნები და ვიდეო მასალა, რომელიც გენერალურმა პროკურატურამ გაავრცელა და ასევე პროკურორმა დღეს ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ გენერალურ პროკურატურაში მაშინ, როდესაც პოლიციელი დაბარებული იყო გამოკითხვაზე, მასზე განხორციელდა ფარული ვიდეო ჩანაწერი, სადაც პოლიციელი აღიარებს მის დანაშაულს. ბრალდებული ამ ეტაპზე იყენებს კანონით მინიჭებულ დუმილისუფლებას, თუმცა ჩვენ დღეს ხვალ შევხვდებით უბრალოდ გავივლით მასთან სამართლებრივ კონსულტაციას. დაცვის მხარისთვის მოსამართლის არგუმენტაცია მისაღები არ იყო, ეს არის სტანდარტული პროცედურა, რასაც სასამართლო აკვეთ ღონისძიების პატიმრობის გამოყენების დროს განმარტავს. რაც შეეხება საქმეში არსებულ მტკიცებულებებთან დაკავშირებით, ჯერ არ გავცნობია, დღეს ჩავერთე აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით, გავიცნობი და ოდნავ მოგვიანებით. საქმეში არის ფარული საგამოძიებო მოქმედების შედეგად მოპოვებული ვიდეო
მასალა, სადაც ბრალდებული თავად აღიარებს მის მიერ დანაშაულის ჩადენის ფაქტს. თუმცა, როდესაც იგი უკვე ოფიციალურად გამოიკითხა სისხლის სამართლის საქმეზე, მან დამალა აღნიშნული ფაქტი და არ ითანამშრომლა გამოძიებასთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი გახლავთ ბრალდებული, ხოლო ფარული ჩაწერა განხორციელდა უკვე გენერალური პროკურატურის თანამშრომლის მონაწილეობით. ამ ფარულ ჩანაწერში ან მოტივაციაზე საუბარი ნაკლებად არის, თუმცა მან ემოციები ვერ შეიკავა და ამიტომ დაარტყა ხელი და ფიზიკურად გაუცდა დაკავებულ პირს. აღნიშნული ჩაწერა განხორციელდა მისი გამოკითხვის პერიოდისათვის, ანუ იმ თარიღისათვის, ვიდრე გამოკითხვაზე ოფიციალურად შევიდოდა. გეტყვით, რომ ჯგუფური ძალადობის ბრალდებით დაკავებული ერთი პირი ხვალ თბილისის საქალაქო სასამართლოში ელოდება პირველ საათს, რომ ჩაინიშნოს მისი სასამართლო პროცესი, რაც შეეხება სამ დაკავებულს, რომელიც შინაგანი საქმეთა სამინისტრომ დღეს დააკავა. ისინი იმყოფებიან ორი მათგანი წინასწარი დაკავების იზოლატორში, ერთი კი საავადმყოფოში და სავარაუდოდ ხვალ ოფიციალურად საგამოძიებო უწყება მათ ბრალს წაუყენებს. სესილი ბოკერია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. როგორი იყო ხალხის აქტიურობა 20 ივნის და როგორია დღეს? 200 კაცს უყრიან თავს თბილისში, ასე ეხმაურება ბიძინა ივანიშვილი პარლამენტთან მიმდინარე აქციებს. ოცნების თავმჯდომარის თქმით, რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციებზე ხალხის რაოდენობა საგრძნობლად შემცირდა. რას პასუხობენ ბიძინა ივანიშვილის ის ადამიანები, რომლებიც 21 დღე პარლამენტთან დგანან? რუსუდან დუმბაძე გვეტყვის. პარლამენტის შენობის წინ მიმდინარე საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილი ერთგვარ შედარებას აკეთებს და ის ამბობს, რომ 20 ივნისს იქ ათასობით ადამიანი შეიკრიბა სწორედ გულწრფელი პროტესტის გამო და მათი პროტესტის მთავარი საგანი იყო სერგეი გავრილოვის პარლამენტში ყოფნა. რაც შეეხება მას შემდგომ განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით, პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ამბობს, რომ კონკრეტული პოლიტიკური პარტიები და ამ შემთხვევაში მისი მთავარი სამიზნე არის ნაციონალური მოძრაობა, მას შემდეგ თავს უყრის რამდენიმე ასეულ ადამიანს და აქციის მონაწილეთა რაოდენობაში განსხვავების გამო ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ეს საპროტესტო აქციები არის პარტიული და კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მიერ მართული. ის ამბობს, რომ ეს სწორედ ეს განსხვავება აძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ რეალურად უკმაყოფილება და მოთხოვნა გიორგი გახარიას გადადგომასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არ არსებობს. 200 კაცს აგროვებენ, უკვე 20 დღე გავიდა თუ რაღაც აღმოსავლეთში, თანაც თვითონაც რო კნიდებიან, ამას ვერ ამჩნევენ, იმიტომ რომ საზოგადოება ბრძენი, ხალხი ბრძენია და ნახეთ დამოკიდებულება, აბა. ნახეთ 20 წლის ღამე დამელოდი შულო დამელოდუნ შემოწყვეტინე. ხალხის აქტიურობა როგორი იყო 20 ივნისს და როგორია დღეს. 200 კაცს უყრიან თავს თბილისში და 200 კაცს დასავლეთში. აი ესა მე ვამბობ იმას, რომ ხალხი ყველაფერს ხედავს და ხალხი ბრძენია. აქციის მონაწილეები და ორგანიზატორები კი, რომლებიც 21 დღეა უკვე იკრიბებიან პარლამენტის შენობის წინ და საპროტესტო აქციებს მართავენ არა მხოლოდ ამ შენობის წინ, არამედ სხვადასხვა ადგილებში, ისინი ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის და ხელისუფლების მხრიდან ეს არის ნაცადი და ჩვეული ხერხი, რომ ყოველი საპროტესტო აქცია და უკმაყოფილება საზოგადოებაში კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებს დაუკავშიროს და ამით მათი თქმით ხელისუფლება ცდილობს, რომ საზოგადოება პოლიტიკური ნიშნით დახოს. რეალურად კი ისინი ამბობენ, რომ მათი პროტესტი არის გულწრფელი, პარლამენტის შენობის წინ იკრიბებიან რიგითი მოქალაქეები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ამ აქციებში ასევე იღებდნენ მონაწილეობას კონკრეტული პოლიტიკური პარტიები, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათი მოთხოვნა არის უსამართლო და არ არის სამართლიანი. როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ, ისინი საპროტესტო აქციებს კვლავ გააგრძელებენ, ვიდრე მათი მთავარი მოთხოვნა არ შესრულდება, რომ გიორგი გახარიამ შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტი უნდა დატოვოს. დებოდა ზაფხულს, როდის დაცოტავდებოდა ხალხი და ეს მესიჯი გაეკეთებინა, რომ აი ჩვენ თურმე ვართ 200 და 100 კაცი. ჩვენ ვიხილეთ, უკვე ერთი თვე გვისრულდება 20 ივნის და ისტორიული რეკორდი მოუხსენით ამ ხნის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე არავინ არ მდგარა. ადამიანები არიან გასულები ქალაქგარეთ, ეს ხო ჩვეულებრივი ლოგიკური ერთი თვე გადის უკვე და ზოგი მოდის, ზოგი მიდის, ჩვენ ერთმანეთს ვენაცვლებით და ეს არის ერთგვარი პროტესტის ფორმა, სადაც ადამიანების რაოდენობას ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ახლა გადავკეტავთ რუსთაველს, ჩვენი მიზანი ეს არ არის. ხალხში არის პროტესტი. ვერ წარმომიდგენია, რანაირ ლოგიკაში შეიძლება ჯეროდეს, რომ 20-ში ოკუპაციასთან მებრძოლი ადამიანები და
ოკუპაციის მაპროტესტებელ ადამიანებს ეს როლეს დაასახიჭეს, თვალი დააკარგინეს და რა არ ვაპროტესტებ და იმიტომ რომ ამაზე ხმას ვიღებ პარტაქტივი ვართ, ანუ არანაირ ლოგიკაში არ ჯდება ეს ყველაფერი. ბიძი ივანიშვილი არის ერთი მილიარდელი, რომელსაც ჩვენ საერთოდ არ ვადარდებთ, ადარდებთ მხოლოდ თავისი ვიწრო ინტერესები. 200 იუნკერი იდგა, როცა იმას რუსეთის არმია მოდიოდა და ამით უნდა განისაზღვროს ქართველი ხალხის არჩევანი და ითქვას, რომ რახან იმ მომენტში მხოლოდ 200 იუნკერი იდგა, საქართველოს ოკუპაცია უნდათ. არა, ეს ასე რა თქმა უნდა არ არის და თუ სექტემბრამდე არ გადააყენებენ გახარია ჩვენ ვიდგებით იქ, რამდენიც ვიდგებით და როგორც ვიდგებით, მოსვენებასაც არ მივცემთ და იძულებული იქნებიან როგორც იპარებიან ხოლმე უკანა კარებიდან, ისე გაიპაროთ ყველა შეხვედრაზე საქართველოში და უცხოეთში და ყველგან დავხვდებით და გავახსენებთ საკუთარ თავს, გავახსენებთ საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ნებას. საპროტესტო აქციები კი როგორც უკვე მოგეხსენებათ 22 დღეა გრძელდება პარლამენტის შენობასთან, თუმცა უნდა ითქვას, რომ აქციის მონაწილეები ამ დღეების განმავლობაში საკუთარ პროტესტს გამოთქვამენ ყველგან, სადაც არიან ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვადასხვა ადგილებს არჩევენ პროტესტის გამოსახატად. მაგალითად დღეს აქციის მონაწილეები შეიკრიბნენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, იქ მივიდნენ სიმბოლური მაისურებითა და პლაკატებით და ამ აქციას, რომელიც გაიმართა სამართალდამცავ უწყებასთან, სახელად ერქვა მესროლე და ის ეხმაურებოდა იმას, რომ 20 ივნისის ღამეს სამართალდამცველები მოქალაქეებს, მშვიდობიან აქტივისტებს დამიზნებით ესროდნენ, რაც გახდა მიზეზი იმ მძიმე შედეგისა, რომელიც ამ ღამემ მოიტანა. როგორც უკვე გითხარით, საპროტესტო აქცია დღის მეორე ნახევარში პარლამენტის შენობის წინაც გაიმართა. დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება აპირებს ითანამშრომლოს ყველა პარტიასთან გარდა ნაციონალური მოძრაობის უმრავლესობაში ამბობენ, რომ კოალიციური მთავრობის ალბათობა მაღალია. ბიძინა ივანიშვილი არ გამორიცხავს, რომ ქართული ოცნება პარლამენტში ისევ უმრავლესობით შევიდეს. ვისთან გაერთიანდება ქართული ოცნება, რა მოლოდინი აქვთ პოლიტიკოსებს, საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციაში ქართულ ოცნებასთან რაიმე ტიპის თანამშრომლობას გამორიცხავენ. მართული პარტია ახალი პოლიტიკური რეალობისთვის ემზადება. პრემიერის და პრეზიდენტის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა ღიად განაცხადა, რომ შესაძლოა 2020-ის არჩევნებში საპარლამენტო უმრავლესობა დაკარგოს და ქართულმა ოცნებამ კოალიციური მთავრობის შექმნაზე ფიქრი დაიწყო. გეგმავს თანამშრომლობას ყველასთან ნაციონალური მოძრაობის გარდა. პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ კოალიციური მთავრობის შექმნის შემთხვევაში მასთან ერთად ნაციონალური მოძრაობა ვერ იქნება. ალბათობა იმისა, რომ ერთმა პარტიამ და მათ რიცხვი ქართულმა ოცნებამ გადალახოს 50%-იანი ბარიერი იქნება რთული, თუმცა ეს არის შესაძლებელი, მაგრამ არა აუცილებელი თუ გნებავთ ჩემი გადმოსახედით. ნაციონალური მოძრაობის გარდა ჩვენ ვითანამშრომლებთ ალბათ ყველასთან. გარდა ნაციონალური მოძრაობა, ახლა ამაზე კონკრეტიკა რო ვისთან და როგორ 2020-ში ვისაუბრეთ. პარტიის ლიდერის განცხადება მოგვიანებით პარტიის წევრებმა განმარტეს. ოცნებაში თქვეს, რომ ბიძინა ივანიშვილმა ნაციონალურ მოძრაობაში იგულისხმა ის პარტიებიც, ვინც ამ უკანასკნელთან რაიმე კავშირში იყვნენ და არიან. მათივე თქმით, ეს არის დოგმა, რომელიც მათ საკუთარ თავს თავად დაუწესეს. ნაციონალური მოძრაობა აქ ამ შემთხვევაში არ იგულისხმება კონკრეტული პარტია, აქ იგულისხმება პარტიული ჯგუფები, თუნდაც კონკრეტული ადამიანები, რომლებიც იგივე პათოსით არიან გამსჭვალულები, რომ რაც შეიძლება მეტი ზარალი და ზიანი მიაყენონ ქვეყანას იმისათვის, რომ იქნებ დაემკვიდრონ და აღიდგინონ გავლენა ამ ქვეყანაში. ერთადერთი დოგმა, ოღონდ ლეგიტიმური დოგმა, სახელმწიფო ინტერესთან რაც გამოდის, შეიძლება იყოს ის, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან, ანუ ანტისახელმწიფოებრივ ძალასთან, ყველა თავისი მოქმედებით შედეგთან იქამდე რომ მიდის, რომ ქართული ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, ამასთან არ ვითანამშრომლობ. მართული პარტიის მსგავსად თანამშრომლობაზე უარს ამბობს ნაციონალური მოძრაობაც. თუმცა ოპოზიციურ პარტიაში ამბობენ, რომ ოცნება მოვლენებს ოპტიმისტურად უყურებს. მათივე ვარაუდით მართული პარტია ვერც ვერავისთან ითანამშრომლებს და მეტიც, მისი ადგილი კოალიციურ მთავრობაში არც იქნება. ბიძინა ივანიშვილის გეგმებს არ მიხვებიან არც ევროპულ საქართველოში. მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ბიძინა ივანიშვილის მოსამსახურე პერსონალი, რომელსაც იგი ხელისუფლებას ეძახის და გუნდი ვერანაირ შემთხვევაში, ვერანაირი განლაგებით ვერ მოხდება 2020 წლის კოალიციურ ერთობაში. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ კოალიცია თუ კი შედგება მისი და მათი გარეშე. ბიძინა ივანიშვილის ოცნება 2020-ისთვის კოალიციას ვერ შექმნის, მეტიც ოცნების
დეპუტატების სავარაუდოდ მნიშვნელოვანი ნაწილი სხვა პარტიებში გადანაწილდება, ან ცალკე გავა 2020 არჩევნების შემდეგ და ასე დასრულდება ქართული ოცნების პოლიტიკური არსებობა დაახლოებით იმ ალგორითმით, რა ალგორითმითაც დაიშალა და გაქრა მოქალაქეთა კავშირი. ბიძინა ივანიშვილმა თანამშრომლობის შეთავაზებამდე უარი უკვე მიიღო არასაპარლამენტო ოპოზიციისგანაც. შენების მოძრაობის ლიდერი დავით უსუფაშვილი განმარტავს, რომ მისი თანამშრომლობა ოცნებასთან ამ ეტაპზე წარმოუდგენელია. მისივე თქმით, მთავარი რაც მას ოცნებისგან განასხვავებს, ის პრინციპებია, რასაც მმართველი პარტია 2012 წლის შემდეგ დაშორდა. ბიძინა ივანიშვილთან თანამშრომლობა წარმოუდგენლად მიაჩნიათ რესპუბლიკურ პარტიაშიც. ნაციონალური მოძრაობაც და ქართული ოცნებაც, რომელიც უფრო მეტად ქმედითად აღიარებს ჩადენილ და დაშვებულ შეცდომებს და სწორ გზას დაინახავს ქვეყნის განვითარებისთვის, მასთან შეიძლება საუბარს ჰქონდეს აზრი. დღევანდელი მდგომარეობით ორივე მრუდე გზაზე დგანან და დიდი ტემპებით მიდიან ამ მრუდ გზაზე. ვისთანაც არც არასოდეს ჰქონია ურთიერთობა და ვერ წარმოვიდგენია ურთიერთობა, ესა მაგალითად პატრიოტთა ალიანსი. ჩვენ რესპუბლიკელები გამოვრიცხავთ ივანიშვილის ქართულ ოცნებასთან კოალიციურ თანამშრომლობას ახალ არჩეულ პარლამენტში. აბა თქვენ რა შვებით? დანარჩენები, ეგრეთ წოდებული შვაშისტები, ნელ-ნელა ვიღებთ უკვე პასუხებს, რომ ხო, ჩვენც გამოვრიცხავთ. და ეს სწორია. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციის უარის შემდეგ თანამშრომლობის პერსპექტივის შესახებ ბიძინა ივანიშვილის ყოფილ თანაგუნდავს ვკითხეთ. ეკაბესელია კოალიციურ მთავრობაზე საუბარს ნაადრევად მიიჩნევს, თუმცა ყოფილ გუნდთან თანამშრომლობის შესაძლებლობას ამ ეტაპზე ვერ ხედავს. ოცნების ყოფილი წევრი მომავალ პარლამენტში თანამშრომლობას მხოლოდ იმ პარტიებთან ვარაუდობს, ვინც პროდასავლურია და ვისაც მძიმე პოლიტიკური წარსული არ გააჩნია. ქართულ ოცნებასთან შესაძლებელი რო ყოფილიყო ჩვენთვის დარჩენა და თანამშრომლობა, არავის არ უთქვამს ჩემთვის მიბრძანდითო, მე ვუნებოდი რა არ წაბრძანდეთო და ამიტომ მგონია რომ ეს არ შესაძლებლობა დღეს პოლიტიკურ დონეზე ქართულ ოცნებაში, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ემსგავსება და იქ ძალიან ბევრი ადამიანი მენტალურად ნაციონალურ მოძრაობის მიმდევრები არიან და ბევრი იქიდან გადმოსულია, მე ვერ ვხედავ დღეს ამ შესაძლებლობას. ნახოთ დაემსგავსება ქართული ოცნება, ქართულ ოცნებას თუ ნაციონალურ მოძრაობის გაგრძელება იქნება ისევ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ექსპერტები ამბობენ, რომ მმართველ პარტიას კოალიციური მთავრობის შესაქმნელად ორი გზა აქვს. შემოიკრიბოს პროდასავლური პარტიები ან ითანამშრომლოს პრორუსულ ძალებთან. ბათუ ქუთელია ამბობს, რომ ქართულ ოცნებას სწორედ მისი რუსული პოლიტიკის გამო პროდასავლურ პარტიებთან ერთად კოალიციის შექმნა გაუჭირდება. მისივე ვარაუდით ოცნების ირგვლივ სწორედ ის პარტიები გაერთიანდებიან, ვინც რუსულ პოლიტიკას ატარებენ და მისი ფარული მფარველი თავად ოცნება. ბიძინა ივანიშვილის ეს განცხადებაც არის მცდელობა, რომ პროდასავლურ ფრონტში რაღაცა განხეთქილება შეიტანოს, შექმნან ისევ მოჩვენებითი რაღაცა ილუზორული, ქიმერული დაპირება, რომ თითქოს შეიძლება ჯანსაღი კოალიციური მთავრობა იყოს, წარმოუდგენელია პროდასავლური ძალების და ბიძინა ივანიშვილის ერთბანაკში ყოფნა ჩემთვის პირადად. ქართულ ოცნებასთან ყველაზე უფრო რეალისტურად პირდაპირ თუ ირიბად შეიძლება მოვიაზროთ ყველა პრორუსული ძალა, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად ემსახურება რუსულ ინტერესებს. ეს იქნება ულტრა ფაშისტური, ნაციონალისტური, ქსენოფობიური თუ ღიად პრორუსული ძალები, ყველა ეს ძალები ერთად გაერთიანებული, რომელთა დღის წესრიგში შედის და ქართული ოცნებაც ამის ნაწილი არის, შედის საქართველოს მიბმა რუსეთზე პოლიტიკურად, ეკონომიკურად და კულტურულად. რა რეალობის წინაშე დადგება მმართველი პარტია 2020-ისთვის რთულად პროგნოზირებადია, თუმცა ოცნებას რომ კოალიციის შესაქმნელად ფიქრი დაწყებული აქვს, ეს მათი განცხადებებითაც ცხადი ხდება. პროპორციული არჩევნების პირობებში პოლიტიკურ სპექტრში ახალი პარტიების, ახალი ძალების გამოჩენას ელოდებიან. შესაძლოა მათ შორის არის ის, ვინც ოცნებას თანამშრომლობაზე უარს არ ეთქვის. დღეს კი მმართველი პარტიის გეგმებზე ოპოზიცია უარზეა. მინდა აკმაყოფილებს კეთილსინდისიერებისა და კომპეტენტურობის პრინციპს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეობის კანდიდატებთან გასაუბრება დილიდან ამ დრომდე მიმდინარეობს. პროცესი ხმაურით და კამათით დაიწყო. მოსამართლეობის შერჩევის პროცესზე უფრო მეც ქეთევან გრიგორაშვილი მოგვიყვება. ეთუნა თითქმის 11 საათი გაგრძელდა ეს პროცესი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ამ დროის განმავლობაში სამ კანდიდატთან გასაუბრება შეძლეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა, მიუხედავად იმისა, რომ 5 კანდიდატი უნდა წამსგარიყო დღეს საბჭოს წინაშე და კითხვებზე პასუხები გაეცა, 2 მათგანი პარასკევს მოვა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. რაც შეეხება იმ კანდიდატებს, რომლებიც იყვნენ დღეს და გასცეს ამ კითხვებს პასუხები, ძირითადად სხვადასხვა საკითხებს შეეხებოდა, რა თქმა უნდა, ეს კითხვები და
იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრები ინტერესდებოდნენ თუნდაც მურუსიძე ჩინჩალაძის ფაქტორთან დაკავშირებით მათ მიერ გაკეთებული განცხადებების გააზრებას თხოვდნენ კანდიდატებს თუ როგორ ისმოდათ მათ მურუსიძე ჩინჩალაძის მიერ გაკეთებული განცხადებები ასევე რა თქმა უნდა დაისვა კითხვები სხვადასხვა кейსებზე იმ საქმეებზე რომლებსაც განაჩენი გამოიტანეს ამ მოსამართლეებმა და რომლებიც იყო გახმაურებული მაგალითად ალანიას რა თქმა უნდა დაუსვეს მუხროვანის ამბოხებასთან დაკავშირებით თუ რა პოზიცია აქვს დღეს მას ამ გადმოსახედიდან რამდენად სწორი გადაწყვეტილება მიიღო თავის დროზე ასევე კითხვები დაისვა მათი კოლეგების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე და მათ შორის იყო რა თქმა უნდა გირგულიანის საქმე საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კითხვა და ყველაზე მეტი დასვეს ნაზი ჯანაზაშვილმა და ანა დოლიძემ დაახლოებით 3 საათზე მეტხანს გაგრძელდა თითოეულ კანდიდატთან გასაუბრება საბოლოო ჯამში თამარ ალანიამ ერთ-ერთმა კანდიდატმა ისიც განაცხადა რომ დღევანდელი გასაუბრება დაკითხვას უფრო გავდა ვიდრე გასაუბრებას გულისხმობდა იმას, რომ ბატონი ვილევანი არის ძალიან გულისხმიერი, ძალიან მეგობრი, ყურადღებიანი და უამრავ დადებითისებებს. შეიძლება სხვა მოსამართლემ რაღაც თუ აკითხოს, დარიგება მიიღოს მისგან არა მარტო სამოსამართლეო საქმეებში. ამას თუ გულისხმობთ, მაგალითად მეცნიერებად. საერთოდ ჩემი ლიდერები ჩემი შვილები არიან და ჩემი სულიერი მოძღვარი. ატარებდეს თუ არა ჯვარს მანტიის ზემოდან. ზემოდან არა. არასოდეს არა მარტო მანტიის ზემოდან, მაგრამ კაბის ზემოდან საბატარებ, მაგრამ ყოველთვის ბატარებ ჯვარს. შეუძლია თუ არა მოსამართლეებს პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობა. მუხლი რომელია ხარ გახსოვთ შემდგომ. მუხლი არ მახსოვს ნამდვილად და არა ვარ ვალდებული მახსოვდა. ზოგადი პრინციპები ეს იმდენად მახსოვს ცნობიერებული რომ აქ ანუ თქვენ პასუხი რა არის პოლიტიკურ დებატებში? არა, თქვენ თვით რომ მოსამართლეს შეუძლია განმარტება გააკეთოს საქმეზე. მე საკითხავს რომ პოლიტიკურ დებატებში პასუხეთ ის რაც გიპასუხეთ, ეს არის ჩემი პასუხი. რა შეგრძნება გაქვთ, როდესაც თქვენს მიერ მსჯავრდებული პირები შემდეგ მოგვიანებით არიან ცნობილნი როგორც პოლიტიკურად მსჯავრდებული. კი ბატონო, ამ ადამიანმა ფაქტი იმის შესახებ რაც ჩაიდინეს აღიარეს, რაც შეეხება უშუალოდ ქმედებას, ეს ქმედება დასჯადია როგორც საქართველოს, ასევე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ვერაფერს ვერ გეტყვით, ხალხს პოლიტიკურ განცხადებას, პოლიტიკურ შეფასებას და პოლიტიკურად შეფასდა ის და მე ამაზე ვერ გავაკეთებ განცხადებას. ეძო თუ არა ლევან მურუსიძეს დაებრუნებინა გირგულიანის საქმე ქვედა ინსტანციაში. ქვედა ინსტანციაში დაბრუნებაზე არ არის, საუბარი გამოძიებაში დაბრუნებაზეა. ხაბატონო, ძალიან განსხვავება ორი ინსტანცია. პრობლემა იყო ის და დაზარალებული იმას აცხადებდა, რომ არ არის გამოძიება. ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემი კოლეგის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე მე ვერ ვისაუბრებ. მუხლი დაბრუნებასთან დაბრუნებასთან დაკავშირებით გამოძიებაში პროკურორის გარეშე არ არსებობს. რა დამოკიდებულება გაქვთ LGBT ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით? ყველა ადამიანი არის თანასწორი ნებისმიერი ან რასის, კანის სექსუალური ან რელიგიური შეხედულებით გამომდინარე. საერთოდ აქცია და წახვიდოდით? ზოგადად მოსამართლე არა. ზოგადად აქციებზე არ ყოფილა ალბათ. დომა და შეხო დღევანდელი გასაუბრება რომელიც მიმდინარეობდა ჩემი აზრით რეალურად იყო ორიენტირებული იმაზე რომ რამენაირად შეზღუდათ ჩვენთვის შესაძლებლობა იმისა რომ დაგვესვა კითხვები მე და ქალბატონანა საბჭოს წევრების მხრიდან იყო ძალიან არასერიოზული დამოკიდებულება განსაკუთრებით ჩვენთვის ძალიან ამბაზრზენია იმ წევრების დამოკიდებულება, რომლებიც შემჩნეული არიან ფაქტობრივად ნეპოტიზმში, მაგალითად ირაკლის შენგელია შემჩნეოდა იმაში, რომ სხდომის მიმდინარეობისას გასაუბრებაზე ძალიან არასერიოზული კომენტარებით გამოირჩეოდა. ჩვენთან არაფერი არ შეუთანხმებიათ, ან დროის საკითხი, წინასწარ ქონდა საუბარი ჩვენ რომ ყველა კითხვაზე გვინდოდა რომ მიგვეღო პასუხი, კითხვები იქნებოდა ბევრი, რატომღაც არ გაითვალისწინეს ეს ინტერესი და დაიბარეს ერთ დღეს 5 ადამიანი. როგორც ისინი ჩქარობენ. ჩემგან პირადად გაკეთდა შეთავაზება, რომ დავიწყოთ 5 კანდიდატით და შემდგომ შევხედოთ ჩავატაროთ დროის ქრონომეტრაჟი ასე ვთქვათ და შესაძლებელია კანდიდატების რაოდენობა გაიზარდოს. არც ერთ წევრს, არც ნაზი ჯანაზაშვილს, არც ანა დოლიძეს. ამასთან დაკავშირებით პრეტენზია არ გამოუთქვამს, რომ აი ჩვენ გვექნება ვთქვათ 65 შეკითხვა, რითაც ახლა თავს იწონებს ნაზი ჯანაზაშვილი, თურმე 65 შეკითხვა დაუსვამს და ეს შეკითხვების უდიდესი ნაწილი იყო პროვოკაციული და არარელევანტური, რაღაცა დავალება მიიღეს ეთყობა. და დავალება არის ის, რომ პროცესი შევიდეს ჩიხში, როგორმე ეს არის კანდიდატის ნერვების გამოცდაც, ეს არის მოსამართლე წევრების ნერვების გამოცდა, როგორმე გამოგვიყვანონ წყობილებიდან.
მოსამართლეთა გასაუბრების პროცესი ფორსირებულ რეჟიმში მიმდინარეობს, ასე აფასებენ ოპოზიციაში იუსტიციის საბჭოში მიმდინარე გასაუბრების პროცესს. ოპოზიცია მოუწოდებს მმართველ გუნდს მოსამართლეთა შერჩევის პროცესი პროპორციულად არჩეულ პარლამენტს მიანდოს. ამბობენ, რომ ახლა მართლმსაჯულების სისტემა სრულად ბიძინა ივანიშვილის ემორჩილება, ამის გამო კი საზოგადოებას ობიექტური სასამართლოს მიმართ ნდობის ფაქტორი არ აქვს. როგორ მიმდინარეობს მოსამართლეთა შერჩევა, მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ ამ პროცედურის მიმდინარეობისას რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემური საკითხი გამოიკვეთა, რომლებიც კანდიდატთა შერჩევის პროცესს ჩრდილს აყენებს და ხელს უშლის მის გამჭვირვალედ და ლეგიტიმურად წარმართვას. ინტერესთა კონფლიქტი და დარღვევები. კოალიცია დამოუკიდებელი მართლმსაჯულებისთვის მოსამართლეების შერჩევის პროცესში გამჭვირვალობას ითხოვს. დარჩება თუ არა კლანი უზენაეს სასამართლოში. ესაა მათი მთავარი კითხვა. მესამე სექტორი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანს კანდიდატურის მოხსნისკენ მოუწოდებს. არასამთავრობო ორგანიზაციებში ფიქრობენ, რომ გიორგი მიქაუტაძე კლანის ინტერესების გამტარებელია და საბჭოს წევრებზე ზეგავლენას სწორად ისახდენს. კოალიციას კითხვები აქვს მოსამართლეების სხვა კანდიდატებთან მიმართებაშიც და პროცესის ლეგიტიმურობას ეჭვქვეშ აყენებს. მიქაუტაძე არის პირდაპირ მოსამართლეთა კლანთან დაკავშირებული. კრიტიკულად მნიშვნელოვანია მათთვის, რომ ეს ადამიანი მოხვდეს უზენაეს სასამართლოში და მე ვფიქრობ, რომ შესაძლებლობა იმისა, რომ კლანის წევრები გავლენ უზენაეს სასამართლოში არის ძალიან დიდი. კლანს აქვს საკუთარი ინტერესები, რომ უზენაეს სასამართლო დაკომპლექტდეს მათი წარმომადგენლებით და წარმომადგენლები და ეს კლანი თან ფედერაციაში არიან პოლიტიკური ხელისუფლების ნებასთან ეს ცხადია. პირველი ეტაპი, ეტაპი სანამ გასაუბრებები შედგებოდა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი ხარვეზებით წარმართული. ფაქტობრივად ხედავთ, რომ პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, არის იმავე ხალხის გაყვანის მცდელობა. საჭირო იყო როგორ დაემთხვა ერთ და იგივე კანდიდატები არაერთ ბიულეტენში. კონკრეტულად მათ შეუწყეს ხელი, რომ მათთვის ასურველი კანდიდატები მართალიყო იმ სიაში, რომელიც სიაც ეხლა უკვე არის წარმოქმნილი. მოსამართლეების შერჩევისას გამჭვირვალობას ითხოვს სახალხო დამცველიც. ინო ლომჯარიას თქმით, პროცესში არაერთი დარღვევა დაფიქსირდა, რაც ლეგიტიმურობას ხელს უშლის. აუცილებლად უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე ეს პროცესი. მნიშვნელოვანია, რომ საბჭომ გაითვალისწინეს სახალხო დამცველის რეკომენდაცია და ყველა ინფორმაციას კანდიდატების შესახებ ის გადასცემს სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. უკვე არის დამოკიდებული გასაუბრების პროცესზე, რამდენად ექნება თანაბარი მიდგომა და რამდენად ობიექტური იქნება საბოლოო გადაწყვეტილება. დამძიმებული კლანური მმართველობა და მორჩილი სასამართლო. ასეთია ოპოზიციის შეფასება. ოპოზიციონერი დეპუტატების თქმით, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გამჭვირვალობა ნულს უტოლდება. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ სასამართლოში კლანის ძალაუფლების შენარჩუნება ბიძინა ივანიშვილის ინტერესებშია. ეს არის კლანური მმართველობა, სრული პოლიტიკური მორჩილება და კორუფცია სასამართლოში. ესეთ მნიშვნელოვან საკითხში საზოგადოებასთან კონფლიქტში ყოფნა ასევე ძალიან ძვირად დაუჯდება ივანიშვილს და მისი ჭანჭიკის ან სასამართლო კლანის ასე ვთქვათ მოქმედებები, რომელიც წინააღმდეგობაშია საზოგადოების მოთხოვნებთან. იუსტიციის უმაღლესი საბჭო კლანური მეთოდებით ცდილობს დააკომპლექტოს ოლიგარქიული რეჟიმისადმი ლოიალური სასამართლო სისტემა, რომელიც არა ხალხის სამსახურში იქნება, არამედ ერთადერთი ადამიანის ბიძინა ივანიშვილის სამსახურში. ამაზე რძენია პირდაპირ მნიშვნელობით იმის ხურება, რაც ხდება იუსტიციის საბჭოში, ინსტიტუციურად გამჭვირვალეობა არის ნულოვანი. მაფიოზურ სისტემაში ერთადერთი რამე უშლის ხოლმე ასეთ ამბებში ხელს, გამჭვირვალეობა არის მტერი მაფიოზური სისტემა. არის პრობლემა დგას და იქნება მუდამ დღის სასწრებში, ეს არის ქართული ოცნების პოლიტიკა. ყველა ხელისუფლების შტო არის კლანი ამ შემთხვევაში და რომელიც ემორჩილება ერთ არაფორმალურ მმართველს ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს. უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესი გამჭვირვალეა და საჯაროობა კანონმდებლობითაა გარანტირებული. მმართველ გუნდში ეგრეთ წოდებულ კლანზე არ საუბრობენ და ირწმუნებიან, რომ სწორედ მათ შექმნეს არჩევისთვის სამართლიანი სისტემა. ქართული ოცნების დეპუტატების მტკიცებით პარლამენტი მხოლოდ ღირსეულ კანდიდატებს აირჩევს. არ არსებობდა არანაირი პროცედურა აქამდე, ჩვენ უზრუნველყავით ის, რომ ჩავწერეთ კანონში მრავალეტაპიანი პროცედურა, რაც ნიშნავს ხანგრძლივად ამ პროცესის წარმართვას, რამაც უნდა უზრუნველყოს საზოგადოების ნდობა პროცესისადმი. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში პროცესი წარიმართება კანონის შესაბამისად. მე ვერ გეტყვით, ვის წარმოადგენს იუსტიციის საბჭო, არ მინდა რომ ამ ეტაპზე ვიმარჩიო. პარლამენტი აირჩევს მხოლოდ ღირსეულ კანდიდატებს. თუ იქნებიან წარმოდგენილი ისეთი კანდიდატები, რომლებიც არის მიუღებელი, ბუნებრივია ამას ღიად ვიტყვით და ჩვენ მათ ხარს არ დაუჭერთ. არსებობს რამდენიმე მოთხოვნა. მოიხსნას კანდიდატურები, რომლებიც ინტერესთა კონფლიქტს ქმნის. გახდეს მოსამართლეების შერჩევის პროცესი
გამჭვირვალე და ლეგიტიმური და წავიდეს კლანი. ჯერჯერობით ამ მოთხოვნებზე არ რეაგირებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და უცნობი რჩება ისიც, როგორც სახეს მიიღებს შერჩევის პროცესი უკვე ბოლო ეტაპზე საკანონმდებლო ორგანოში. სახელმწიფოს მხრიდან საპორტული ფედერაციების დაფინანსების პოლიტიკა გადახედვა საჭიროებს ამ შინაარსის დასკვნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქვეყნებს ორგანიზაციის ინფორმაციით 2017 წლის დეკემბერსა და 2018 წლის იანვარში ფედერაციის ადმინისტრაციის უფროსმა და ერთ-ერთმა თანამშრომელმა თითქმის 30,000 ლარის პრემია აიღეს, ხოლო პრეზიდენტმა გიგა გიგიშიძემ 40,000 ლარის ოდენობის პრემია მიიღო. ეს ოდენობები მრავალგზის აღემატება სხვაზე გაცემულ პრემიებს, რაც კორუფციის კუთხით ეჭვებს აჩენს. ორგანიზაციაში აცხადება, რომ ჭიდაობის ფედერაციაში მიმდინარე პროცესებით პროკურატურა უნდა დაინტერესდეს. არის კორუფციის ნიშნები, შეიძლება ითქვას, რომ ახალი დანაშაულის ნიშნებიც კი თანხების არამიზნობრივად განკარგვის შემთხვევები, იგულისხმება არაპროპორციული პრემიები, არის პოლიტიკურად გავლენიანი პირის ნათესავის სასტუმროს ეს არის ლერი ხაბელოვის დის სასტუმრო ბორჯომში თითქმის 2 მილიონიანი ჯამში 2 მილიონამდე 1,600,000-იანი კონტრაქტი. იმდენად ცხადი ნიშნები არის ამ თანხების არამიზნობრივად განკარგვის, რომ მინიმუმ სამინისტრო უნდა გადახედოს იმ გადაწყვეტილებას, რომ რამდენად სწორია ჭიდაობის განვითარების მიზნებისთვის ფედერაციის დაფინანსება. 2017-2018 წელს არც ერთი თეთრი გეგა გეგეშიძის პირად ანგარიშზე პრემიის და ხელფასის სახით არ ჩარიცხულა. ამდენად ეს ინფორმაცია თუ საერთაშორისო გამჭვირვალობას კონკრეტულმა სპორტსმენმა მიეწოდა, უნდა უთხრათ, რომ ეს არის ტყუილი და ძალიან ცუდია თუ ცდილობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში. ფედერაციის ერთადერთი მოტივი, როცა ამ სასტუმროებს სარგებლობს, ეს არის ის, რომ ტექნიკური ბაზის თვალსაზრისით ეს ეს ორი სასტუმრო გახლავთ ყველაზე მეტად გამართული. ასეთ იყო დღის შემაჯამებელი გამოშვება, მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.